მოგესალმებით ყველას. Როლი კომიტეტის თემა გვაქვს. Სატვირთული დღის წესრიგი გვექნება. Და დღეს სესია სატვირთული გვექნება ჩვენი პროფილური საკითხებით. Დღეს კომიტეტზეც მნიშვნელოვანი საკითხი გამოდის და სესიაზე ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი თემა იქნება ეროვნული ბანკის ანგარის ისმენს, ლეურ ანგარის, რომელიც ივლისში უნდა ყოფილიყო და ფიქრობ აქედან გამომდინარე ინტენსიური მუშაობა მოუწევს ჩვენ კომიტეტს და იმ ადამიანებს, ვინც კოლეგებს, ვინც ჩვენს კომიტეტში არიან გაწევრიანებული და ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება დღევანდელი დღე საქართველოს პარლამენტში. Რაც შეეხება კომიტეტის დღის წესრიგს, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენს განსახილველად წარმოდგენილი არის სამი საკითხი, ეს ეხება საქართველოს გაწევრიანებას სეპაში და აქედან გამომდინარე არის კანონპროექტები წარმოდგენილი თქვენს წინაშე. ეგ არის 21 კანონი, რომელშიდაც ცვლილება უნდა შევიდეს. მოცულობით ეს არის 1700 გვერდზე მეტი და თქვენ თითოეულ თქვენთან განს ეს კანონები გაქვთ და ზოგიერთთან მე კომუნიკაციაც ჰქონდა. ეხლა რაც შეეხება თვითონ სეპას, იმის გამო რომ ჩვენ საქართველოს პირდაპირ ეთერში ვართ, ხო, საქართველოს მოქალაქეები გვისმენენ და ამაზე რამდენიმე დღეა საუბარია, უბრალოდ განმარტება რო გავაკეთოთ, რა არის სეპა, ხო? ეს არის აბრევიატურის თვალსაჩინო single euro payment area. სეპა ესე ითარგმნება და მასში გაწევრიანება გარკვეულწილად გაუადვილებს ჩვენს თანამემამულეებს, გადარიცხვებს ევროში, ევროკავშირის ტერიტორიაზე და ტრანსმოსაზღვრე ქვეყნებში, თანაც ექნებათ საშუალება, რომ ადვილად მოახდინონ ეს. Უფრო კიდე ტექნიკურად რო განმარტოთ, საქმის პროფესიონალებისგან განსხვავებით ჩვეულებრივი ადამიანებისათვისაც საკორესპონდენტო ბანკები შეგვიძლია ამ პროცესისგან, ასე ვთქვათ, გავიყვანოთ და აქედან გამომდინარე, ბავშვებს საკომისიოს გადახდა აღარ იქნება საჭირო, აღარ იქნება დამატებითი დრო ამისათვის და უფრო სწრაფად და უფრო იაფად მოხდება გადახდა ფიზიკური პირებისათვის, კომპანიებისათვის, ბიზნესისათვის და ასე შემდეგ. ამიტომ ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ეს პროცესი მოახდინოთ დროულად, სწრაფად და საქართველოს გაწევრიანება სეპაში მოხდეს. ყველა ეს საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ბერჩენი თანამემამულე ევროკავშირის ტერიტორიაზე მუშაობს, ბერჩენი თანა კოლეგას, ბერო ჯახს, ქართულო ჯახს, თავისი შვილი ანტესავე ევროპულ უნივერსიტეტში ყავს, სწავლობს და ამიტომ მათთვისაც თქოს გადასახდელი და გადასახდელი სწრაფად და იოლად და უფრო იაფად მიუვა ბენეფიციარამდე. ამ თვალსაზრისითაც გაუიოლდებათ მათ. როგორც გითხარით, ეხლა რაც შეეხება დღის წესრიგში, ამ თვალსაზრისით ფორმალურად არის სამი საკითხი ჩვენ დღის წესრიგში. ბიურომ დაგვავალა სწრაფი, ესე იგი დაჩქარებული წესით განხილვა, გამომდინარე აქედან ჩვენ დღეს დახვალ გვექნება სამი კომიტეტი ჩასატარებელი. დღეს პირველი სტომა გვაქვს, მანამდე სავალდებულო კომიტეტებმა განიხილეს და 21 კანონში უნდა შევიდეს ცვლილება. ამ საკითხებზე ჩვენ კარგახანია მუშაობთ. მუშაობს პირველი ყოვლისა ეროვნული ბანკი. მე ღიათ უნდა ვთქვა, ეროვნული ბანკი მუშაობს. მუშაობს საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბჯეტო კომიტეტი და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტი. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტმა მოკვლევას გააკეთა ამასთან დაკავშირებით და მუშაობს საქართველოს მთავრობის ეკონომიკის სამინისტრო. აი ეს ინსტიტუტები არიან, რომლებიც ჩართული არიან ამ პროცესში და არის დღეს წარმოდგენილი ეს დოკუმენტი, რომელსაც განსახილველად წარმოადგენენ. პირველ რიგში მოხსენებულად საქართველოს მთავრობისგან და დანიშნული არიან ეკონომიკისა და განვითარების მინისტრის მოადგილე ბატონი ნადარეიშვილი, საქართველოს ეროვნული ბანკიდან ვიცე-პრეზიდენტები პაპუნა ჟავა და გიორგი ხოდანი, ასევე ეკონომიკის განვითარების სამინისტრო და გიორგი გურგენიძე. ეს არის პირველ საკითხზე. მეორე საკითხზე ასევე ირაკლი ნადარეიშვილი, პაპუნა ლეჟევა და გიორგი გურგენიძე,
Holo, mesame sakitxse, es aris uge sagadamtalo sistemebtan dakavshirebit, Iraklina Dareishvili, ministris moadgile, Erondel Bankis viceprezidenti Archil Mesterishvili da Georgi Gurkinidze. Ai es aris chveni dres es triki drevandel dres da minda ro sanam pirval sakitxse gadaval, ubralot shinarsobrivat rom kitkhrat, kidev damatebit intensiuri samushvebit chavataret gushin rom Kame iolebina, titoul contagani s-a dus când ați scotit levis mireva, da, canon proiecti dan amogvero, ela e sakitri rumelic, pirda pir, arariz, dacă aș rebuli se pastan, čvens, kacevrianevis proces, da, amași, talen da gohmara, se tkot, Tito Neronul Banki, economic sa ministru, da, teletris, canolovași, gușin, mediu, da, samușau procese, chartului, o, ჩვენი თანამშრომლები იურისტები, ჩვენი კვალიფიციური თანამშრომლები და მათ ბევრი, ასე ვთქვათ, შრომატევადი სამუშაო ჩაატარეს და აქედან გამომდინარე ამოღებულია მნიშვნელოვანი საკითხები, რომელსაც ეროვნული ბანკის წარმომადგენლები თავისი გამოსვლის დროს იტყვიან და გამომდინარე აქედან დაჩქარებული ფორმით განხილვის დროს და გადაწყვეტილების მიღების დროს ალბათ თქვენ გაგიულდებათ ხელისაწვევა ამ საკითხთან დაკავშირებით. ასევე ამოღებული ეგრეთ წოდებულ interchange fee-თან დაკავშირებულ საბაზისო ანგარიში, ასევე დაკორექტირდა ეროვნულ ბანკთან დაკავშირებული არსებული დავების განხილვის კომისიის ფორმირების წესი, ასევე პირობით ლიცენზიას გაცემასთან დაკავშირებული საკითხები და ეროვნული ბანკის კომპეტენციის ფარგლებში ის ფუნქციები და კანონქვემდებარე აქტით განსასაზღვრის საკითხები, რომელზედაც საუბარი იყო გუშინ სავალდებულო კომიტეტის ხდომაზე. Კიდევ ერთი საკითხი, რომელზედაც საუბარი იყო აქ, არის ეგრეთ წოდებული საკითხები, რომელიც ეხება დეპოზიტებს, ეგრეთ წოდებული გახსნილი და მოუკითხავი თანხების ანგარიში, იგი დეპოზიტები, რომელსაც არ გამოუშვა ბენეფიციარები, აქ იყო დისკუსია ამასთან დაკავშირებით, სად უნდა წავიდეს ეს თანხები და ერთ-ერთი თო ტელეფონები გათიშოთ, ხელმოშლება ერთ-ერთი თემა იყო, რომ ხوار გადაერიცხოს ბიუჯეტში და ეს თემაც მე მგონი დამატებითი განხილვისთვის უნდა გადაიდოს, თუმცა ჩემი წინადადება იქნებოდა, როგორც ერთ-ერთი ინიციატორი ამ ქვეყანაში, რომ შექმნილიყო ჩვენ დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო, ეს თანხები მიიმართოს დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოში და არა ბიუჯეტში. Თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს თემა დამატებითი განხილვისთვის გადაიდოს და ეს თემა ამოვიღოთ ამ საკითხებისგან. Ეხლა მინდა მოიწვიო პირველ საკითხზე მომხსენებლად. Ესე იგი, ეს არის თავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი ორგანულ კანონის პროექტი, საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე კანონპროექტში ფულის გათეთრებისა და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობის საქართველოს კანონის ცვლილებების შეტანის თაობაზე, კომერციული ბანკების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილებების შეტანის თაობაზე, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილებების შეტანის თაობაზე, ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილებების შეტანის თაობაზე და სარეგისტრაციო მოსაკრებლების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილებების შეტანის თაობაზე კანონებში ცვლილებების შეტანაზე. მოხსენებლები, პაპუნა თქვენ ხო? ხო, მაშინ პირველ თემაზე მოხსენებელი გახლავთ ეროვნულ ბანკის ვიცე-პრეზიდენტი პაპუნა ლეჟავა. მოგწანეთ პაპუნა. Კიდევ ერთხელ შეგახსენეთ კოლეგებო, რომ საკითხები განიხილება დაჩქარებული წესით. Papuna, ესე იგი, შინაარსობრივად თითოეულ ჩვენთაგანი გაცნობილი ამას, გთხოვთ, რომ წარმოადგინოთ საკითხები, რაში შევიდა ცვლილებები გუშინელი განხილვის შემდეგ. კანონპროექტზე, მაგრამ ამის შემდეგ ცვლილებები რაშიც, რაც არის რეზულტატი გუშინელი ერთობლივი მუშაობის რა. Გამარჯობათ, ილამ მშვიდობის, ბატონმა ირაკლიმ, მე მგონი საკმაოდ დეტალურად ისაუბრა, რამ ხალ მნიშვნელობა აქვს დღეს განსახილულ კანონ პროექტებს ცეპაში გაერთიანებისთვის, რაც გახლავთ ევროპის საერთო საგადახდო სისტემა. აქ მართლა ძალიან კარგი და უნიკალური შესაძლებლობა ეძლევა ქვეყანას, ჩვენ მოქალაქეებს, ბიზნეს, სტარტაპებს, რათა ხელი მიუწვევოდეთ საკმაოდ დიდ ბაზარზე, ევროკავშირის ბაზარზე და იმედია ამ შესაძლებლობას ერთობლივი მუშაობით რეალობად ვაქცევთ. Ახლა მოგახსენებთ პირველ რიგში
წარმოდგენილი კანონ პროექტის შესახებ ვირტუალური აქტივის სერვის პროვაიდერებთან დაკავშირებით, რაც ძირითადად გულისხმობს საკანონმდებლო ცვლილებებს საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში და ასევე გამომდინარე ცვლილებებს სხვადასხვა კანონში. ამ კანონ პროექტის არც ზედაში და არც მოგიყვებით ჩვენ ამ თემაზე მუშაობა საფუძველი ჩაუყარეთ 2020 წელს, როცა ქვეყანაში გაკეთდა მანიუალის შემოწმება. მანიუალი გახლავთ ევროსაბჭოს ფულის გათეთრების და ტერორიზმის დაფინანსების წინააღმდეგ მიმართულ ღონისძიებათა შეფასების რჩეულ ექსპერტთა ჯგუფი, რომელმაც 2020 წელს შეამოწმა საქართველოს როგორც ქვეყნის გარემო კანონმდებლობა, აღსრულების მექანიზმები ფულის გათეთრებასთან და ტერორიზმის დაფინანსებასთან ბრძოლასთან მიმართებაში. აღნიშნული შეფასება ეყრდნობა ფინანსური ქმედების სპეციალური ჯგუფის, ეგრეთ წოდებული ფატფის რეკომენდაციებს, რომელიც ანალოგიურია ყველა ქვეყნისთვის. ეს შემოწმება გახდა ერთ-ერთი პირველი იაპონიასთან ერთად, იაპონია და საქართველო იყვნენ პირველი ორი ქვეყანა, რომელიც შემოწმდა ვირტუალური აქტივების, ანუ იგივე კრიპტოაქტივების მიმართულებით და საქართველოს მიეცა რეკომენდაცია, რომ ამ მიმართულებით გაძლიერებულიყო ზედამხედველობა, უბრალოდ საერთოდ არ არსებობდა აქამდე ზედამხედველობა და დაწესებულიყო ზედამხედველობა ფულის გათეთრების კუთხით და შემდეგ მომდევნო წლების განმავლობაში ჩვენ მუშაობდით ამ კანონ პროექტზე, მოხდა განხილვები ბაზრის წარმომადგენლებთან და შემუშავებული კანონ პროექტი არის წარმოდგენილი კანონ პროექტი არის ამის შედეგი. მოგეხსენებათ, რომ კრიპტოვალუტებს ახასიათებს ანონიმურობის მაღალი დონე, ტრანზაქციის სისწრაფე, ტრანზაქციების მიკვლევის სირთულე, რაც ეს ყველაფერი დაკავშირებულია ფულის გათეთრების რისკებთან და ზუსტად ამის პრევენცია იყო კანონ პროექტის პირველადი მიზანი. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ზაფხულში ჩვენ გავიგეთ ეს შესაძლებლობა, რომ პოტენციურად შეიძლება გახდეს ქვეყანა სეპას წევრი, რაც ასევე მოითხოვს საკანონმდებლო ჩარჩოს ვირტუალურ აქტივების სერვის პროვაიდერებთან მიმართებაში, დღეს ეს კანონ პროექტი წარმოდგენილია დაჩქარებული წესით. ახლა უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს და ვის ეხება კანონ პროექტი. კანონ პროექტი არეგულირებს რამდენიმე ბიზნეს მიმართულებას. ეს გახლავთ კონვერტირებადი ვირტუალური აქტივების ურთიერთგაცვლა, მათ შორის მოიცავს თვით მომსახურების კიოსკის მეშვეობით, ეროვნულ ან უცხოურ ვალუტაში სხვა ვირტუალურ აქტივში ან ფინანსურ ინსტრუმენტში, გადაცემას, აქ იგულისხმება ერთი საფულიდან მეორე საფულებში, შენახვას, ადმინისტრირებას, აქ იგულისხმება ვირტუალური აქტივის კასტოდიური მომსახურება, კონვერტირებადი ვირტუალური აქტივებისგან შემდგარი ინდივიდუალური პორტფელის მართვას, სავაჭრო პლატფორმის ადმინისტრირებას, ვირტუალური აქტივის სესხადგაცემას და პირველად შეთავაზებებს ეგრეთ წოდებულ ICO-ს. აქ დავაზუსტებთ, რომ კანონ პროექტი არ ფარავს და ეს კანონ პროექტი არ ეხება საკუთარი თავის ასარგებლოდ ვირტუალური აქტივით განხორციელებული ტრანზაქციების რეგულირებას, არ ეხება ასევე მაინინგს, ეგრეთ წოდებულ ვირტუალური აქტივის გამოშვებას. კანონ პროექტს ასევე თან ერთვის ვირტუალური აქტივის სერვის პროვაიდერების მიერ ნებადართული საქმიანობის ჩამონათვალი, ესე იგი გარდა ზემოთ აღნიშნულისა, ამ კომპანიებს ასევე ექნებათ უფლება ვირტუალური აქტივის მომსახურებასთან დაკავშირებული საქმიანობა აწარმოონ და საკუთარი ანგარიშით იყიდონ ან გაყიდონ, გაცვალონ ვირტუალური აქტივი. კანონ პროექტი ასევე მოიცავს პროცედურულ ნაწილსაც, ის ძალაში შედის ეროვნული ბანკის მიერ სამართლებრივი აქტების გამოცემიდან 6 თვეში, ხოლო გარკვეული ნაწილი ამ კანონ პროექტის, ეგრეთ წოდებული travel rule, რომელიც ნიშნავს აქტივის გადაცემისას თანხლები ინფორმაციის მიყოლებას, ძალაში შევა 12 თვეში, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის შედარებით უფრო რთული ტექნიკურად, უფრო რთული განსახორციელებელი ნაბიჯი და ამისთვის მეტი დრო დაჭირდება როგორც ეროვნულ ბანკს, ასევე ბაზარს რომ მოერგოს. ვირტუალური აქტივის მომსახურებას ასევე შეძლებენ კომერციული ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და საბროკერო კომპანიები, თუმცა მათი საქმიანობა ვირტუალ აქტივებთან დაკავშირებით იქნება უფრო ლიმიტირებული, შემოსაზღვრული. კონკრეტულად მათ ექნებათ უფლება მხოლოდ ვირტუალური აქტივის ურთიერთგაცვლის, გადაცემის მომსახურების ან შენახვა ადმინისტრირების. Uh,
ეს გახლავთ ძირითადი პრინციპები და შინაარსი კანონ პროექტის. ახლა მე წავიკითხავ იმ ცვლილებებს, რაც შევიდა კანონ პროექტში მისი პარლამენტში დარეგისტრირების შემდეგ და გათვალისწინებული იქნა სხვადასხვა ტიპის შენიშვნა, მათ შორის კომიტეტების შენიშვნები და ასევე ბაზრის მონაწილეების შენიშვნები. დავიწყებ შენიშვნით, რომელიც ავტორად ეროვნული ბანკია მოხსენებული, თუმცა ბაზართან კომუნიკაციის შედეგად იქნა ეს შენიშვნა ასახული. ეს ეხება ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონში ცვლილებებს. კერძოდ, აქ დამატებულია ესე იგი საბროკერო კომპანიებთან დაკავშირებით გათვალისწინებულია, რომ საგადახდო მომსახურების მარეგულირებელი კანონმდებლობის პაკეტი, რომელიც ასევე ითვალისწინებს იგივე პუნქტში ცვლილებებს, გავრცელდეს საბროკერო კომპანიებს და მათ უფლება მიენიჭოთ ვირტუალური აქტივის მომსახურების წტომაზე. Და შესაბამისად ეს ნორმა ამოქმედება ძალაში შევა 2023 წლის 1 იანვრიდან ნაცვლად 2022 წლის 1 ნოემბრის. ანუ აქ ეს შენიშვნა სრულად არის გათვალისწინებული, ფაქტურად ვადა არის გადაწეული რამდენიმე თვით. შემდეგი შენიშვნა იყო საქართველოს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის, რომელიც გვირჩევდა, რომ კანონ პროექტი ამოქმედებულიყო 2024 წლის 1 იანვრიდან. ეს შენიშვნა ნაწილობრივ არის გათვალისწინებული. კანონ პროექტი მოიცავს რამდენიმე სხვადასხვა ვადას გარდამავალდებულებებში და მე ახლა ჩამოვთვლი კონკრეტულად რაზე არის საუბარი. საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში, საქართველოს კანონ პროექტში, რომლის მიხედვით საქართველოს ეროვნულმა ბანკმა შესაბამისი სამართლებრივი აქტების გამოცემა უნდა უზრუნველყოს კანონის ამოქმედებიდან 6 თვის ვადაში, ანუ 2023 წლის 1 ივლისამდე, ხოლო ვირტუალური აქტივების გადაცემისას თანხლების ინფორმაციის გამსაზღვრელი წესი უნდა ამოქმედდეს 2024 წლის 1 იანვრამდე. ამასთან კანონ პროექტის მიხედვით პირი, რომელიც ამ კანონის ამოქმედებამდე ახორციელებდა ისეთ საქმიანობას, რომელიც მოიცავს სხვა პირის სასარგებლო ვირტუალური აქტივის მომსახურებას, ვალდებული იქნება პროვაიდერის რეგისტრაციის წესის შესახებ ეროვნული ბანკის სამართლებრივი აქტის ამოქმედებიდან 90 კალენდარულ დღეში მიმართოს ეროვნულ ბანკს. ანუ მას შემდეგ, რაც ეროვნული ბანკი მიიღებს უკვე კანონქვემდებარე აქტს რეგისტრაციის შესახებ, სერვის პროვაიდერებს მიეცემათ 90 კალენდარული დღე, ხოლო მიმართვიდან ისინი აგრძელებენ სტანდარტულად ფუნქციონირებას ეროვნული ბანკის საბოლოო გადაწყვეტილებამდე. ახალი რეგულაციების ბაზრის მონაწილეებზე გავრცელების კუთხით დამატებით გასათვალისწინებელია, რომ ფულის გათეთრების და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტის მიხედვით ვირტუალური აქტივის მომსახურების პროვაიდერს ეძლევა საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ რეგისტრაციიდან 1 წლის ვადა, მაგრამ არა უგვიანეს 2024 წლის 1 ივლისისა, რათა უზრუნველყოს ფულის გათხრების და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნების ისეთ კლიენტებზე გავრცელება, რომლებთანაც საქმიანი ურთიერთობა რეგისტრაციის გავლამდე დაამყარა. ანუ არსებულ კლიენტებზე კანონის მოთხოვნები უნდა დაიცვან 2024 წლის 1 ივლისამდე. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, ვინაიდან ბაზრის მონაწილეებისთვის ისედაც არის გათვალისწინებული ერთწლიანი გარდამავალი პერიოდი, რომ შესაბამისობაში მოვიდნენ კანონის მოთხოვნებთან, არამიზანშეწონილად მიგვაჩნია საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში ცვლილებების თაობაზე საქართველოს ორგანული კანონის ამოქმედების ვადის გაზრდა. ჩვენი შეფასებით დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის შენიშვნები ნაწილობრივ გათვალისწინებულია და ასახულია კანონში. გამომდინარე იქიდან, რომ გარდამავალდებულებები ისედაც გულისხმობს გარკვეულ პერიოდს, რათა ბაზარი მოვიდეს შესაბამისობასთან. აქედან გამომდინარე, ჯამურად კანონის ამოქმედების ვადის გადაწევა არ მიგვაჩნია მიზანშეწონილად. ახლა მოგახსენებთ შენიშვნებს იურიდიული კომიტეტისას. შენიშვნები გახლავთ საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ
კანონში, ცვლილებების შეტანის თაობაზე კანონ პროექტში. კანონ პროექტის პირველი მუხლით წარმოდგენილი კანონის 39 პრიმა მუხლის მეორე პუნქტის თანახმად აკრძალულია ვირტუალური აქტივით გადახდების განხორციელება გარდა საქართველოს ეროვნული ბანკის სამართლებრივი აქტით განსაზღვრული შემთხვევებისა. აქ იურიდიულ კომიტეტს ჰქონდა შენიშვნა, რომ ეროვნულ ბანკს არ უნდა მიეცეს განუსაზღვრელი უფლებამოსილება განსაზღვროს, ვთქვათ, კანონისგან დაწესებული ნორმა სხვანაირად. გამომდინარე იქიდან, რომ ეს საკითხი ცოტა მეტ დამუშავებას საჭიროებს, გადავწყვიტეთ, რომ ამ ეტაპისთვის შემოვფარგლოთ ეროვნული ბანკის უფლება და ახალი ჩანაწერი იკითხება შემდეგნაირად: აკრძალულია ვირტუალური აქტივით გადახდების განხორციელება გარდა საქართველოს ეროვნული ბანკის სამართლებრივი აქტით განსაზღვრული იმ შემთხვევებისა, რომლებიც საჭიროა ვირტუალური აქტივის მომსახურების განხორციელებასთან. ანუ აქ კონკრეტულად არის საუბარი, ვთქვათ, ისეთი ტიპის მომსახურებაზე, როცა საკომისიოს მიღება, ვთქვათ, გარკვეული ვირტუალური აქტივის ყიდვისას ან გაყიდვისას ხდება ასევე ვირტუალურ აქტივში. ასეთი შემთხვევებისთვის შესაძლებელი იქნება ვირტუალური აქტივით ანგარიშის წორება და ამ წესებს უფრო კონკრეტულად დაადგენს ეროვნული ბანკი. კანონ პროექტით წარმოდგენილი კანონის 48 მუხლის მეოთხე სექუნდა პუნქტის თანახმად ეროვნული ბანკი უფლებამოსილია დაკისრებული სანქციების შესახებ ინფორმაცია თავის მიერ დადგენილი წესით გამოაქვეყნოს ეროვნული ბანკის ოფიციალურ ვებგვერდზე. აქ იურიდიულ კომიტეტს ჰქონდა შენიშვნა, რომ ნაცვლად ეროვნული ბანკის უფლებამოსილებისა, რაც საკმაოდ დისკრეციას აძლევს ეროვნულ ბანკს, ცოტა მეტად დაკონკრეტდეს რა შემთხვევებში ქვეყნდება და აქაც ჩვენ დავაზუსტეთ, რომ ეროვნული ბანკი ვალდებულია გამოაქვეყნოს სანქციების შესახებ ინფორმაცია მის მიერ დადგენილი წესით და ახლანდელი ჩანაწერი იკითხება შემდეგნაირად: ეროვნული ბანკის მიერ დაკისრებული სანქციების შესახებ ინფორმაცია ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი წესით ქვეყნდება ეროვნული ბანკის ოფიციალურ ვებგვერდზე. ანუ აქ აღარ არის საუბარი ეროვნული ბანკის უფლებამოსილებაზე, რომ გამოქვეყნდეს, არამედ ვალდებულებაზე, რომ გამოქვეყნდეს. კანონ პროექტის პირველი მუხლით წარმოდგენილი კანონის 52 მეხუთე მუხლის მეორე პუნქტის თანახმად ვირტუალური აქტივის მომსახურების პროვაიდერის რეგულირების წესები დგინდება საქართველოს ეროვნული ბანკის ნორმატიული აქტით. კანონ პროექტის მოცემულ ნორმასთან მიმართებაში დამატების მსჯელობა საჭიროებს საქართველოს ეროვნული ბანკისთვის აღნიშნული უფლებამოსილების დელეგირების ფარგლები. ეს შენიშვნა არ არის გათვალისწინებული. საქართველოს ეროვნული ბანკის უფლებამოსილების დელეგირების ფარგლები შემოსაზღვრულია კანონ პროექტით გათვალისწინებული რეგულირების ჩარჩოთი, კერძოდ ვირტუალური აქტივის მომსახურების პროვაიდერის რეგულირების წესები. წესების შემუშავება განხორციელდება ფულის გათეთრების და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის მიმართულებით. შესაბამისად, ეროვნული ბანკის რეგულირება ვერ მოიცავს ისეთ საკითხებს, რაც სდება ეროვნული ბანკის პასუხისგებლობის სფეროს. ეს ყველაფერი დარეგულირებულია კანონით და შესაბამისად შევთანხმდით იურიდიული კომიტეტის თანამშრომლებთან, რომ აღნიშნული ცვლილება არ იქნება შესატანი. ეს იყო ბოლო შენიშვნა ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით. სადვარ უპასუხო კითხვებს. კითხვები რა გაქვთ, მეგობრებო? სანდრო რაქვიაშვილი, სანდრო გისმენთ, სხვას არ აქვს? აა, მადლობა ბატონო ირაკლი. პირველ რიგში კარგი არ ეს რაღაც ცვლილებები შევიდა, უბრალოდ წინასა რო გქონოდა მეილზე გამოგზავნილი, ეს შედეგი უკეთეს იქნებოდა, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება კითხვები ან რაღაც სხვანაირად ყოფილიყო ჩამოყალიბებული. და თუ შეიძლება გამოგგზავნით, რომ ეს ვერსია ვიცოდეთ რა ფორმით ჩამოყალიბდა. ეს ერთი, უბრალოდ ერთი კომენტარი კიდე აი ერთ-ერთ შენიშვნაზე, რომ უფლებამოსილება ასე ვთქვათ შემცირდა ეროვნული ბანკის ამ ჩანაწერზე გამოქვეყნების ნაწილში. უბრალოდ მე ვერ გავიგე რა შემცირდა, იმიტომ რომ როცა წერია უფლებამოსილიაო გამოაქვეყნოს თავისი მიერ დადგენილი წესით და მე ეს თქვა უფლებამოსილი წაშალი და თქვით რომ გამოქვეყნება თავისი მიერ დადგენილი წესით, მე გონი შინ არსებობდა ერთი და იგივეა. როგორც გინდათ ისე გამოაქვეყნებთ, გამოვიდა და არა მგონია რომ შინ არსობრივად შეიცვალა ეს ჩანაწერი ამ ნაწილში. უბრალოდ ეს ისე საინტერესო ელემენტია, მაგრამ მე გუშინდელი ამბავი მაინტერესებს, იმიტომ რომ გუშინ მე გთხოვეთ დაგეზუსტებინათ რას ნიშნავს სიტყვა უნიკალური, ანუ ვირტუალური აქტივი, ვინც ვთქვათ პირველად უსმენს, როგორც ეს ცნება, ეს კანონ პროექტი ფაქტობრივად ვირტუალურ აქტივებს ეხება, არის განმარტებული როგორც ღირებულების ციფრული გამოხატულება
ესეც ჯერ ბოლომდე ვერ გავიკერ არის, მაგრამ ეს ჯერ გადავდოთ, რომელიც არის ურთიერთ ჩანაცვლებადი და არ არის უნიკალური. ხო და მე წინაზე ვთხოვეთ უნიკალურების განმარტება და მე მაშინ წერილობითი განმარტება იყო და ხომ არ გაქვთ შემთხვევით ეს გაკეთებული? Დიახ, ბატონო სანდრო, შემიძლია გითხრათ, მე აქ მიდევს ამობეჭდილი. აღნიშნული ტერმინი კარგად არის დამკვიდრებული ბაზარზე, მათ შორის გამოყენებულია იგივე ფინანსური ფატვის რეკომენდაციებში, ისიც იგივე ტერმინს ხმარობს. იგივე ტერმინი გამოყენებულია სხვადასხვა რეპუტაბელური კრიპტო სავაჭრო კომპანიების ვებგვერდებზე, მათ შორის ჩვენს გავიარეთ მათთან კონსულტაცია ტერმინოლოგიასთან დაკავშირებით ამ კანონ პროექტზე და ყველა მათი შენიშვნა გათვალისწინებულია. ეს გახლავთ ის კომპანიები, რომლებიც მსოფლიოში არიან წამყვანი ამ მიმართულებით დარწმუნებული, რომ მათ სახელები თქვენს კარგად იცით. თქვენი შენიშვნა იყო თუ სწორად მახსოვს გუშინ, რომ ვირტუალურ აქტივსას, მაგალითად ბიტკოინს, გააჩნია თავისი უნიკალური თვისებები. ჩვენ ეს საკითხი კიდევ ერთხელ თქვენი შენიშვნის საფუძველზე გადავამოწმეთ, ეს ასე არ გახლავთ. ბიტკოინს როგორც აქტივს არ გააჩნია თავისი უნიკალური კოდი. თქვენ შეიძლება გულისხმობდით, რომ ბიტკოინის ვოლეტს გააჩნია ეგრეთ წოდებულ საფულეს თავის კერძო გასაღები, ეს მართლაც ასეა. თითოეულ ტრანზაქციას გააჩნია თავისი ინდივიდუალური კოდი, რაც მართლაც ასეა, თუმცა ბიტკოინს როგორც აქტივს თავისი ინდივიდუალური კოდი, ანუ ID არ გააჩნია. შესაბამისად, მიზანშეწონილად დავტოვეთ, რომ კანონ პროექტში ეს სიტყვა არ შეგვეცვალა. ჩვენ წესიმონებით შემიძლია გამოგიგზავნოთ კიდევაც ამის ანალიზი. ხო, ნუ ჩემი თხოვნა ის კი არისო ბიტკოინი როგორ არის მოწყობილი ხა მოგიყვებით, მაგრამ ის სიტყვა უნიკალურს ასეძახით, იმიტომ რომ უნიკალური ითხოვს კრიტერიუმს, ანუ რაღაც კრიტერიუმით ადგენთ უნიკალურობას. მაგალითად, რა ვიცი, უნიკალური შეიძლება იყოს ფერით, ზომით, და ნუ რაღაც ასეთი კრიტერიუმებით. ანუ თუ ეს კრიტერიუმები არ არსებობს, თქვენ უნიკალურობას ვერ დაადგენთ. მაგალითად, ნახატი, რომელიც თქვენს უკან არის, შეიძლება უნიკალური იყოს თავისი, რა ვიცი, ფერების პროპორციების შეხამებით, პროპორციებით, წონით და ასე შემდეგ. ხო და თუ არ ვიცით რა არის, რა კრიტერიუმებია უნიკალური, რა საფასებთ, მაშინ ჩვენ ვერ დავადგენთ უნიკალურია თუ არა. ბატონო, აკლდით თქვენი ნებართ, რომ ცოტა ცვლად ახსნი რას გულისხმობ. ესე იგი, მოდი გავარჩიოთ რა არის, ანუ ეს უნიკალური ჩანაწერი, როგორც თქვენ წინა კომიტეტზე განმარტეთ, მათ შორის იმიტომ იყო გაკეთებული, რომ ეს რეგულაცია არ შეეხოს ეგრეთ წოდებულ NFT-ს. პირობითად NFT რაღაც შეიძლება იყოს ნახატი. მაგალითად, აი ეს ნახატი შეიძლება ასევე იყოს NFT, რომელიც შემდეგში ნახატი არ არის, თუ გავერკვევით რა არის, ეს არის ნუ მაგალითად რო ვთქვათ, ეთერიუმის ბლოკჩეინზე აწყობილი რაღაც კოდი, ანუ არის რაღაც ბლოკები, ინფორმაციის ბლოკები, რომელშიც არის რაღაც ტიპის ინფორმაცია, კოდი, რომელიც სათანადო პირობითად დეკოდერში რო შევიყვანო, გამომივა ნახატი. ეს არის NFT, მარტივად ვთქვით. და მნიშვნელოვანი არის ის, რომ რადგან ეს გარკვეული ვალიდაციის წესით, ვალიდაციის წესი არსებობს, მოტყუება იმის, რომ ეს ჩემია თუ არა ეს კოდი, ბევრად უფრო რთულია. ბევრად რთულია, ვიდრე მაგალითად რა ვიცი, რომელიღაც ინფორმაციული ბაზის გატეხვა. ეს არის, მაგრამ ჩვენ თუ გადავხედავთ რა არის ბიტკოინი ან თუნდაც იგივე ეთერიუმი, ჩვენ დავინახავთ, რომ ეს არის ასევე რაღაც კოდი, რომელიც მოთავსებულია ბლოკის სახით, მოთავსებულია ბლოკის ჩეინში, ანუ და რაღაც ვალიდაცია გაკეთებული, ანუ დადასტურებულია, რომ ეს ტრანზაქცია განხორციელდა და ასე შემდეგ. კი ბატონო. აღნიშნული კოდი გააჩნია ტრანზაქციას და არა ბიტკოინს როგორც აქტივს. როგორ არა ბიტკოინი საბოლოო ჯამში თქვენ რო ნახოთ, როგორც აი ეს ნახატი არის რაღაც, ეს ნახატი შეიძლება გადავიყვანო 0-იან და 1-იანებში საბოლოო ჯამში და ეს იქნება 0-იანი და 1-იანების რაღაც დიდი რიცხვი. იგივე ბიტკოინიც ამიგე დიდი რიცხვი. ეხლა ბიტკოინი რომ უბრალოდ ჩვენ არ მას არ ვაკეთებთ, მაგრამ თუ დამჭირდა 0-იანები და 1-იანებში რომ გადავიყვანო და 0-იანი რო იყოს შავი ხაზი და 1-იანი იყოს თეთრი ხაზი, მე მივიღებ აი ასე დიდი უზარმაზარ ასეთ ნახატს. სათუ არის პრობლემა არის ბიტკოინის თუ ნების. შეიძლება ბატონო სანდრო, NFT-ს გააჩნია აღნიშნული კოდი და არა ბიტკოინს. მე რა ვიცი, გირჩევდით რომ კარგი, ხო ეს ჩვენი დისკუსია ხო საჯაროა და ხალხმა მე გაარკვიოს ვინ უფრო მართალია, მაგრამ უყურეთ საბოლოო ჯამში რა მე გირჩევთ თქვენს და ხალხსაც რომ დაგუგლონ ბიტკოინის გააჩნია. ჩვენი კოლეგებო, მოდი ესე შევთანხმდეთ რა. კი ბატონო, მე დავასრულებ. ერთ წუთი მოდი შეხვდი, ეს არის კომიტეტი. თქვენ გაქვთ ყველანაირი კითხვის დასვის უფლება, ეს არის, ამიტომ უფლებას გაძლევთ ყველა კითხვა დასვათ. თქვენ დასვით კითხვები
და სამი წუთის განმავლობაში ოღონდ. კი, მე ვავთარე უბრალოდ დიახ, მხოლოდ სამი წუთი და პაპუნა, როგორც კი დაამთავრე, შემდეგ უპასუხეთ და მეც საშუალებას არ მოგცემთ, არც ეს და არც მეორე. ხო, აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ბიტკოინის, უშუალოდ ბიტკოინის ნოლებში ერთებში, ერთიანებში გადაყვანა და იმისგან გენერირება ნებისმიერი აბსოლუტურად უნიკალური ნახატის. როგორც იქნება იმდენადაც უნიკალური თამ NFT. უბრალოდ იმდენად რომ ჩვენ ბიტკოინებს მივართ, ასე არ ვიქცევით. ამიტომ და ნახატების მიმართ ასე ვიქცევით, ან მუსიკის მიმართ მაგალითად, ან რაღაც ფილმების მიმართ შეგვიძლია კოდირება გავაკეთოთ და ნოლიანებში ერთიანებში გადავიყვანოთ და რაღაც ბლოკჩეინში შევინახოთ, ასე ვთქვათ. ამის გამო კრიტერი უნიკალურობას ვერ დავადგენთ. ანუ ჩვენ შეგვიძლია NFT ნოლიანებში და ერთიანებში გამოსახოთ, რაღაც ამდაგვარი ნახატი მივიღოთ, რომ ეს თუ სათანო დეკოდერში მე ხა ძალიან პრიმიტივიზაციას ვაკეთებ, მაგრამ ნუ რო გასაგები იყოს, შევიყვანოთ, მივიღებთ ნახატს. შევიდეთ იგივე გავაკეთოთ ნოლიან ერთიანებში ბიტკოინის შემთხვევაში და რაც თავარია გუშინ იყოს საუბარი, რომ თურმე თუ მე თუ ბოლეტში მაქვს 2 ბიტკოინი, ეს არის უბრალოდ 2 ბიტკოინი, ერთი და იგივე ბიტკოინებია. ესე არ არის. ეს არის განსხვავებული ბიტკოინები. მათი განსხვავება შეიძლება დავადგინოთ და შეიძლება ზუსტად დავინახოთ ბიტკოინის მიმოსვლა. აი მე რო თქვენ გადაგიხადოთ ბიტკოინი და თქვენ რო ბოლეტში გეკნებათ ბიტკოინი, მე ზუსტად შემიძლია დავადგინო რომელი ბიტკოინი მოვიდა თქვენ ბოლეტში. ანუ რო წარმოიდგინოთ ვიზუალიზაცია რო გავაკეთოთ ამ პროცესის, თქვენი ბოლეტი შედგება ბევრი ასეთი დიდი ასე ნახატებისგან საქაღალდესავით. შეიძლება ძალიან უხეში და ხათვა ზუსტი არ იყო ანალოგია, მაგრამ თუ აქამდე მოგვიწია მისვლა რომ ახსნათ რა არის ბიტკოინი და ასე შემდეგ, ну, მე მგონი ეს მე რაც მოვფიქრე ყველაზე კარგი ანალოგია იყო, მაგრამ ყველა ამ ასე ვთქვათ ორაზროვნებას ჩვენ დავასრულებთ, თუ თქვენ უნიკალურობის კრიტერიუმს ჩაწერთ. მე ვიტყოდ მოვითხოვო რომ წერილობით ყოფილიყო. თქვენ კი არ თქვათ რომ ეს ვიღაც ფათმა გააკეთა. ამ სამყაროში იმდენი გიჟური კანონია მიღებული სხვადასხვა ქვეყანაში. იმდენი არასწორი რეგულაციაა რომ რაღაც რეგულაცია რომ რომელიღაც ქვეყანაში თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაცია არსებობს, საერთოდ არ ფსარს ნიშნავს. აი ნაციზმის ევროპაში მოიგონეს, კომუნიზმის ევროპაში მოიგონეს, ფაშიზმიც და ყველაფერი. ევროპაში ბევრი ცუდი რაღაც მოიგონეს. და ეს არ ნიშნავს რომ იქიდან კოპირება ყველაფერს უნდა გავაკეთოთ. ესე იგი ჩვენ ჭირდება მარტივი გამოსავალი. უნიკალურობის კრიტერიუმი. რომ მაგალითად ეს ობიექტი უნიკალურია ამ კრიტერიუმით. მაგრამ კოდში უნდა იყოს რაღაც ასეთი. ასეთი რაღაც მარტო ამ ტიპის რაღაცეებში ხდება, ასეთი კოდი მარტო ამათ აქვთ და ამიტომ უნიკალურია. კი ბატონო, გავიგებ. ან მაგალითად ვიზუალი ამ კოდისგან არ შეიძლება ასეთი ნახატი გამოდიოდეს, მარტო ასეთი გამოდის. გავიგე. და ასე შემდეგ. კრიტერიუმს თუ არ ჩაწერთ უნიკალურობაში, გამოდის რომ ამ სიტყვას შინა არსი არ გაქვს. იგივე წარმატებას შეიძლება ჩაწეროს სული წმინდა. თუ არის რომელიღაც აქტივში სული წმინდა, ეს რეგულირების ქვეშ ექვემდებარება. თუ არის არ არის. რა გაურკვეველია რაზეა საუბარი. ამიტომ ჩემი უბრალოდ თხოვნა, ასე ვთქვათ, მე ხო ვარ პასუხისგებელი რომ ამ კანონპროექტს ან დაუჭერებ ხარი არა. მე აქვს ხდება სიტყვა რომ ეს შინაარსი არ მესმის. და მე უბრალოდ მარტივ თხოვნას ვაკეთებ რომ განმარტოთ და კრიტერიუმი ჩამოწეროთ, რა კრიტერიუმებს მიხედვით ადგენთ რაღაცის უნიკალურობას. მადლობა. ერთ წუთით სხვა კითხები ხო არა გაქვთ? ირაკლი, კითხვა ხო არა გაქვთ თქვენს? მეორე ირაკლი, სხვა კითხვები არა გაქვთ? ეს პაპუნა უპასუხეთ მაშინ. მადლობა. პირველ კითხვას უპასუხებ ჯარიმასთან დაკავშირებით, სიტყვა უფლებამოსილების ამოღება რას ცვლის, ამასთან დაკავშირებით იყო კითხვა. ამაზე გუშინ მსჯელობთ ჩვენ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თანამშრომლებთან და განგიმარტავთ, ანუ ჩვენი წესი არის საჯარო ამის ნახვა და წაკითხვა. ყველა შეუძლია. იურიდიულ საკითხთა კომიტეტს ჰქონდა შენიშვნა, რომ ეს ჩვენი წესი, რომელიც გამოქვეყნებულია, ამ წესიდან გადახოვის უფლება არ უნდა ქონდეს ეროვნულ ბანკს, ეს იყო შენიშვნა. წინა ჩანაწერით, როცა იქ ჩაწერილია უფლებამოსილება, რომ გამოქვეყნდეს წესის თანახმად, შეიძლება ისე იქნას აღქმული, რომ ასევე უფლებამოსილია ეროვნული ბანკი გამოქვეყნოს წესისგან განსხვავებით. შესაბამისად ამოვიღეთ სიტყვა უფლებამოსილება. ეხლა რაც შეეხება უნიკალურს, თქვენ აბსოლუტურად მართალი ხართ, ბატონო სანდრო, NFT-ის შემთხვევაში, ეგრეთ წოდებულ non fungible token-ის შემთხვევაში, რომ მას გააჩნია უნიკალური კოდი, თქვენ აღნიშნეთ ნახატი, რომელიც განსაზღვრულია კონკრეტული კოდით და შეიძლება ეს კოდი გადაითანოს ებმოდეს ამ ილინკებოდეს ამ ნახატთან, თუმცა ბიტკოინის შემთხვევაში ეს გახლავთ განსხვავებულად. ბიტკოინს არ გააჩნია როგორც აქტივს უნიკალური კოდი.
unikalური კოდი გააჩნია თავად ტრანზაქციას, ბიტკოინის ტრანზაქციას, ამ კოდის იდენტიფიცირება შესაძლებელია, მაგალითად, ბატონი სანდრო აქვიაშვილი და პაპუნა ლეჟავას გადაურიცხავს ბიტკოინს, ამ ტრანზაქციას დავინახავთ, თუმცა რომელი ბიტკოინი გადაურიცხა, თავად ეს ბიტკოინის აქტივი არ არის იდენტიფიცირებად. ასევე იდენტიფიცირებადია კონკრეტული საფულეები, მაგალითად, ბატონი სანდროს საფულეს გააჩნია თავისი კერძო გასაღები, ის არის დამოუკიდებელი საფულე, იდენტიფიცირებადი და მისი გაცვლა, საფულის გაცვლა სხვა პიროვნების საფულეში არ შეიძლება, თუმცა ის ბიტკოინები, რომელიც შენახული ამ საფულეზე, არის სრულად ჩანაცვლებადი, სრულად გაცვლადი და არ არის უნიკალური. ჩვენ როგორც გითხარით, გუშინ კიდევ ერთხელ გადავხედეთ სხვადასხვა ქვეყნის რეგულაციებს, გადავხედეთ ფათვის რეკომენდაციებს, დავრწმუნდით, რომ ეს ტერმინი არის მსოფლიოში დამკვიდრებული, ამ ბაზარზე საკმაოდ დამკვიდრებული და რა გაგებითაც არ უნდა შევხედოთ უნიკალურობას, ის ვერ მიესალაგება ბიტკოინს და ზუსტად ამიტომ გვაქვს ჩვენ ეს ტერმინი აქ ჩაწერილი, გვინდოდა ამით გამოგვერიცხა ეგრეთ წოდებული NFT-ები, NFT-ები არ ექცევა ჩვენი რეგულირების სფეროში და ვფიქრობთ, რომ ეს ტერმინი სწორად და კარგად პასუხობს ამ მიზანს. სხვა კითხვები გაქვთ? კოლეგა დეპუტატებს კითხვები არა აქვთ? დიახ. ისმით. მოგესალმებით, კრიპტობაზარ ნიკათოდვა. მოკლედ რამოდენიმე კითხვა მაქვს. ერთი კითხვა არის შემდეგი. ეს კანპროექტი, როცა დაწერეთ, ალბათ ბანკებთანაც კონსულტაცია ჰქონდათ და გუშინ საუბარი ჰქონდა ზოგადად P2P ბაზარზე. აი თუ გაიარეთ სიტყვაზე ბანკებთან ის მომენტი, რომ აი წარსულში ჩვენ გადაცემაშიც ყავდა და რამოდენიმე მომხარებელი იყო ასეთი, ვინც განახორციელა P2P ტრანზაქცია და რამოდენიმე P2P ტრანზაქციის შემდგომ ბანკებმა მოსთხოვეს, რომ დაეხურათ ანგარიშები. და აი სერიოზული ბირჟებიდან ხდებოდა, მათ შორის Binance, Binance არის ნომერ პირველი ბირჟა მოკლედ მსოფლიოში და ეს პრობლემა ამის შემდგომ იქნება ისევ აქტუალური თუ არა და ასევე სიტყვაზე რა არის ის მიჯნა, რის შემდგომაც P2P მომხმარებელს უწევს დაუშვათ და დარეგისტრირება და მისვლა ეროვნულ ბანკთან და იმ 10000 ლარის გადახდა. მადლობა. ეროვნულ ბანკში დარეგისტრირება. რო სხვა კითხვები ხო არა გაქვთ? დამსწრეებიც ხართ და მე მგონი როგორც შევატყვე კრიპტო ბაზრის წარმომადგენლებს ძანდებით, მგონი სხვა კითხვა. დიახ, ძანოთ. 10000 ლარზე აი ეს თანხა საიდან ამოტანები კიდე რატო 10000 და არა 5000 დაუშვით? ბატონო, სხვა კითხვა ხო არა გაქვთ? სხვა კითხვები არ არის, პაპუნა და ვამთავრებ თქვენთან. კონდა რა თქმა უნდა კონსულტაციები ბაზის მონაწილეებთან, მათ შორის ბანკებთანაც. ფიქრობთ, რომ ეს კანონპროექტი აღნიშნულ პრობლემას შეარბილებს. ბანკებს აქამდე შედარებით უფრო ფრთხილი დამოკიდებულება ჰქონდათ ასეთ ტრანზაქციებთან, გამომდინარე იქიდან, რომ არ არსებობდა მარეგულირებელი ჩარჩო. დღეს თქვენთვის ალბათ კარგად არის ცნობილი, რომ მსხვილი მოთამაშეები ბაზარზე მსოფლიოში და არა მარტო საქართველოში ზუსტად რეგულირებად იურისდიქციებს ეძებენ კრიპტოაქტივებთან მიმართებაში, გამომდინარე რეკტორ მათ გაუმარტივდეთ შემდეგ ბანკებთან ურთიერთობა. ამ კანონპროექტის შექმნა არის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი ზუსტად ამ კუთხით, რომ ასე ვთქვათ, ბეჭედი დაერტყას ეროვნულ ბანკში რეგისტრირებულ კომპანიებს, რომ ისინი აკმაყოფილებენ ფულის გადატრების წესებს, საერთაშორისო ნორმებს და შესაბამისად ბანკებსაც გაუადვილდებათ მათთან თანამშრომლობა. მე ვერ გეტყვით, რომ ყველა ინდივიდუალური და კონკრეტული ტრანზაქცია იქნება ბანკის მიერ გატარებული და არ შეფასდება რისკიანად, რა თქმა უნდა, ამას ამ შეფასებას ბანკი თავად აკეთებს, თუმცა ის დამოკიდებულება, რაც აქამდე ჰქონდა საბანკო სექტორს, შედარებით უნდა შერბილდეს გამომდინარე იქიდან, რომ იარსებებს ფულის გადატრების მარეგულირებელი ჩარჩო ამ სექტორისთვის. 10000 ლარიანი სარეგისტრაციო მოსაკრებლის თანხა, ეს როგორც ისეთ ყველა სუბიექტს, ვინც ეროვნულ ბანკში არის რეგისტრირებული, გააჩნია სარეგისტრაციო მოსაკრებლის თანხა და ჩვენ დაახლოებით შევაფასეთ იმ ბიზნეს მოდელების მასშტაბურობა, ხასიათი, რაც ვირტუალური აქტივების სერვის პროვაიდერებს შეიძლება ჰქონდეთ და მსგავსი ტიპის ორგანიზაციებს აქვთ ეროვნულ ბანკში და აქედან ავიღეთ 10000. დიახ, რავის, თუ დამატებით შეგვიძლია რამე დავამატოთ ამაზე, არ ვიცი, ირაკლი. კითხვები გაქვთ კიდევ? კი ბატონო, დავითანხმები, 10000 ლარი არის აღებული, სწორედ სირთულიდან გამომდინარე იმ რესურსების გათვალისწინებით, რაც უნდა დაიხარჯოს ამ
ახალი რეგისტრაციის პირობებში და ეს არის საშუალოდ ის მიღებული თანხები, რაც სხვა მსგავს სუბიექტებს და მსგავს სირთული სუბიექტებს გვაქვს ეროვნულ ბანკში რეგისტრაციის დროს. დიახ, და შეიძლება ეს გათვლები, რომ ხელმისაწვდომი იყოს, ნახოთ, რის საფუძველზე 10,000 გამოგივიდათ? კონკრეტული სქემები ჩვენ მიმჯელეთ სხვადასხვა სარეგისტრაციო ღირებულებებზე, მათ შორის ერთ-ერთზე უნდა აღნიშნოთ, რომ რა თქმა უნდა ფინანსური სექტორის რეგისტრაციის საფასურს ვერ დაედრება, ეს არის ახალი ტექნოლოგია, სადაც უფრო დამატებითი რესურსები უნდა ჩაიდოს, შესაბამისად ეს ფაქტორიც არის გათვალისწინებული. ანუ მის რაღაც გათვალისწინებულია და რამე დოკუმენტი არსებობს, გათვალეთო და თუ გათვალეთ შეგიძლიათ წარმოადგინოთ. კონკრეტული დოკუმენტი არ არის, ეს არის კონკრეტული მსჯელობიდან გამომდინარე მიღებული. აა, უბრალოდ იმსჯელეთ და 10,000-მდე და 9,950 არავის არ უთქვამს. ანუ ეს ხო რაღაც დამრგვალებული რისკია, რომ ეს აშკარად არის გათვლის შედეგი. რაღაცა დამრგვალეთ, ან 9,000-დან 10,000-მდე ახვედით, ან 11,000-დან 11,000-მდე ჩამოხვედით. ეგრევე მსჯელობით, რა თქმა უნდა, შეიძლება ყველა პიროვნებას ქონდეს დამატებით მოსაზრება, ან გაიზარდოს ან შემცირდეს, ჩვენ თქვით, ვიფიქრეთ, რომ ეს არის გონივრული ლოგიკური. კარგი, მაშინ ბატონ პაპონა, 150 ლარი რო იყოს პირობითად, ეს რა დაშავდება? შეიძლება მეც ბატონ ირაკლი ბარემ კითხოს. აი ამ საფასურთან დაკავშირებით, ნახან შემოგვაქვს ეს ახალი ვალდებულება რეგისტრაციის და ასე შემდეგ. ხო არ ჯობდა რომ რაღაც პირველი ეტაპისთვის თუნდაც რამდენი წელი გაცილებით ნაკლები ყოფილიყო, უნდა არგუმენტირებული და არა თქვათ მსჯელობის შედეგად. მე ჯერ არო თქვენ კომპეტენტური მსჯელობა ქონდათ, მაგრამ ეხა ასე ზეპირად ვენდოთ და რაღაც მივიღოთ, სწორია შენიშნოს, რაც ითქვა. ამიტომ ხო არ შეიძლება რომ გადაიხედოს, რატო თქვათ 10,000, არა 5,000, 3,000 ან თუნდაც 15,000 რაღაცა სხვა უნდა ეყრნობოდეს და არ მხოლოდ მსჯელობას. ამიტომ არის შესაძლებლობა რომ გადაიხედოს პირველი ეტაპისთვის მაინც, ჩვენ რაღაც შეღავათიანის გავაკეთოთ რეგისტრაცია. იმიტომ რომ ჩვენი მთავარი ამოცანა რა არის, რომ ხელი შეუწყოთ, ხო? ხელი შეუწყოთ მათ შორის ბიზნესს და ამისთვის ჩვენ მთელი რეგულაციები გვაქვს, რაც საკმაოდ მოქნილი პირობებით გვაქვს და ამიტომაც არის, რომ ბიზნესის გვერდში დგომით საქართველო ერთ-ერთი მოწინავეა მსოფლიოში. კი ბატონო, ეს შენიშვნა შეგვიძლია გავითვალისწინოთ და პირველ ეტაპზე რაღაც განსხვავებული პარლამენტის წევრების შემოთავაზების შესაბამისად განსხვავებული ტარიფი დავადგინოთ და რაღაც პერიოდის შემდეგ აიწიოს 10,000-მდე ვისაღებია კი. თუ შეიძლება ერთ კომენტარს დავამატებ, ჩვენ მზად ვართ ვიმსჯელოთ და წევასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა კომენტარი მისაღებია, უბრალოდ ერთი კომენტარი არის რომ იმდენად მცირე 150 ლარი იყო ნახსენები, იმდენად მცირე არ უნდა იყოს, რომ სხვა სუბიექტები რომლებიც რეგისტრირდებიან, საერთოდ ამოვარდნილი იყოს საერთო ჩარჩოდა. კი ბატონო, რა თქმა უნდა ვიმსჯელებთ დაწევის კუთხით, მადლობა. ჩავაკითხო შეიძლება? მეგობრებო, ეს კითხვა თუ გაქვთ კიდე და დავამთავრებთ რა, ერთი კითხვა და დავამთავროთ. გაქვთ კიდე სხვა კითხვები? ძანეთ და ანუ თქვენ როგორც თქვით ახლა სიტყვაზე P2P უშუალოდ ფიზიკურ პირზე როცა მოხდება ტრანზაქცია, სიტყვაზე მან შეიძლება იყოს რისკი რომ ბანკმა ისევ არ დაუმტკიცოს რაღაცა ეს თანხები და ეს იმისკენ ხომ არ უბიძგებს ამ ხალხს რომ სიტყვაზე ყოველას მოუწიოს იმ 10,000 ლარის გადახდა რომ ბანკთან უფრო გაუმარტივდეთ რაღაცა ესეთ მახეში ხო არ მიყვავს ეს ხალხი? მადლობა. არა, როდესაც თავად ბანკი არის მომსახურე ვირტუალური აქტივის სერვისის, თავად ბანკზე ვრცელდება ამ კანონის მოთხოვნები და არა უშუალოდ მოხმარებელზე, რომელიც ახორციელებს კერძო გადარიცხვას. ანუ ბანკს მოუწევს, რომ გაატაროს ეს მოხმარებელი ეწოდებულ KYC პროცედურებს, ანუ იცნობდეს შენ კლიენტის პროცედურებს და ადგინოს ფულის წარმომავლობა და ასე შემდეგ. თავად იმ მოხმარებელს არეკისტრება ვალდებულება, რომ დარეგისტრირდეს ეროვნულ ბანკში. სოკითხები არ არის, მე მგონი კანჭულ დაუყაროთ ამ საკითხს, მე ვფიქრობ. ცალ-ცალკე გვაქვს ეს შეხში და პროცედურულად. როგორ ჯობია ბატონო პატა, თქვენ გამოცდილებას გავითვალისწინებთ, როგორ გირჩევნიათ ერთად? არა, მე ვთქვი რომ როცა ყველა საკითხი დამთავრდება, ერთად უყაროთ რომ კოლეგები ყველა აქ იყოს. კი ბატონო, კარგი. მაშ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს არის პაპუნა დაბძანე თქვენ. ხორგნებავთ რამეს დამატე. აა, შემდეგ თქვენია? ბატონო. აა
შემდეგ საკითხია, ეკონომიკის სამინისტროს არ გამოაქვს, თქვენ გამოგაქვს შემდეგ ის ასევე. И ბატონო, ას შემდეგ საკითხი ასევე გახლავთ, კომერციული ბანკების საქმიანობის შესახებ კანონშიცვლება, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ საქართველოს კანონშიცვლების შეტანა, ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონშიცვლების შეტანა. Საქართველოს ორგანულ კანონში საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ცვლილებების შეტანის თაობაზე პირველი მოსმენა აქაც მომხსენებლები არიან ბატონები ირაკლი ანდარიაშვილი, პაპუნა ლეჟევა, გიორგი ევგენიძე. პაპუნა გისმენთ. აქაც დავიწყებ კანონპროექტის შინაარსით. Am კანონპროექტს ფაქტურად ორი მიზანი აქვს, ერთი რომ დაუახლოვდეთ ევროდირექტივას ასოცირების შეთანხმების მოთხოვნების ფარგლებში, ხოლო მეორე, უბრალოდ მიზეზი რატომაც ეს დაჩქარებული წესი ეთკეთება არის ის, რომ გავაკეთოთ აპლიკაცია SEPA-ს ევროპის საერთო საგადახდო სისტემის გეოგრაფიულ არეალში გაწევრიანებისთვის, რისთვისაც ასევე სავალდებულოა ამ დირექტივასთან შესაბამისობა. ეს კანონპროექტი დიდი ხანია შემუშავებული გვაქვს, 2019 წელს ჩატარდა ეგრეთ წოდებული twinning-ის პროექტი პოლონეთის საზნამხედველო უწყებასთან და ასევე ლიეტუვის ცენტრალურ ბანკის ექსპერტებთან და ისინი დაგვეხმარენ ჩვენი საბანკო კანონმდებლობის აპროქსიმაციაში ევრო დირექტივასას. ეს ცვლილებები ძირითადად არის უფრო ტექნიკური ხასიათის, აქ არ არის რაიმე მსხვილი შინაარსობრივი საკითხები განსხვავებით წინა კანონპროექტისგან, უფრო კონკრეტულად ვისაუბრებ იმ ცვლილებებზე, რომელიც წარმოდგენილია. სამ კატეგორიას ეხება ცვლილებები, ეს გახლავთ: ლიცენზირების მოთხოვნები და პროცედურები, ადმინისტრატორთა შესაფერისობის კრიტერიუმები და მნიშვნელოვანი წილის შეძენასთან დაკავშირებული კრიტერიუმები. Რაც შეეხება ლიცენზირებას, აქ მთავარი ცვლილება არის ის, რომ დღეს მოქმედ კანონპროექტში ლიცენზირების მოთხოვნებში კრიტერიუმებად არ არის გამოყოფილი ჩამონათვალი, რაც იქნება ლიცენზირების კრიტერიუმი, აქ უბრალოდ გამოყოფილია დოკუმენტაციის სია, რომელიც უნდა წარადგინოს, თუმცა დაკონკრეტებული არ არის, რომ ეს სია ასევე წარმოადგენს ლიცენზირების კრიტერიუმს. ეს განსხვავდება ევროდირექტივის ფორმატისგან, შესაბამისად ჩვენც აქაც შევცვალეთ ფორმატი და ცალკე მუხლად არის გამოყოფილი ლიცენზირების კრიტერიუმების ჩამონათვალი, რომლის დაკმაყოფილებაც სავალდებულოა ლიცენზირების გაცემისას. ასევე დაზუსტა გარკვეული ტექნიკური ხასიათის ჩანაწერები, როგორიც არის მაგალითად დოკუმენტაციის ვალიდურობა, მათი ვთქვათ ასლების ლეგალიზაცია, თუ უცხოური ქვეყნიდან არის დოკუმენტი, მისი აპოსტილით დამოწმება რომ არის საჭირო, ასევე განისაზღვრა რომ მაგალითად ნასამართლობის ცნობა უნდა იქნას წარმოდგენილი ყველა იმ ქვეყნიდან, სადაც პირი ბოლო 10 წლის განმავლობაში იყო რეზიდენტი. ასევე დაზუსტა გარკვეული პროცედურული საკითხები, განისაზღვრა ეროვნული ბანკის ვალდებულება რომ 3 თვის მაგივრად 6 თვე კონდეს პასუხის გასაცემად ან ხარვეზის დასადგენად და აქვე დაემატა პირობითი ლიცენზიის მცნება, რომელიც დღეს მოქმედებდა ეროვნული ბანკის კანონქვემდებარე აქტების საფუძველზე, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ლიცენზირების კრიტერიუმები გადმოვიტანეთ კანონში, როგორც ლიცენზირების აუცილებელი მოთხოვნა, ასევე დაგვჭირდა პირობითი ლიცენზიის ცნების გაცემა. აქაც ერთი შენიშვნა იყო და შენიშვნების შესახებ შემდეგ მოგახსენებთ. რაც შეეხება ადმინისტრატორის შესაფერისობის კრიტერიუმებს, აქაც შინაარსობრივად ფაქტიურად ანალოგიურია ძველი ჩანაწერების, უბრალოდ უფრო კონცეპტუალურ დონეზეა გადმოტანილი ახალ კანონში, პრინციპების დონეზე, ისევე როგორც ევროდირექტივაში არის მოცემული. კერძოდ, დღევანდელი წარმოგვიდგენილ კანონპროექტში შესაფერისობის კრიტერიუმებად იგულისხმება კარგი რეპუტაცია, სანდოობა, საქმისადმი კეთილსინდისიერი დამოკიდებულება, ასევე საბანკო საქმიანობის წარმართვის აუცილებელი და სათანადო ცოდნა, უნარები, გამოცდილება, განსჯის დამოუკიდებლობა,
საკუთარი მოვალეობის ჯერონად შესრულების საკმარისი დრო. ეს გახლავთ შედარებით უფრო ზოგადი და პრინციპების დონეზე დაფუძნებული ჩანაწერები, თუმცა როგორც ევროდირექტივაშია, ასევე ჩვენთან ეროვნული ბანკის საკანონმდებლო კანონქვემდებარე აქტის საფუძველზე ჩვენ გამოვაქვეყნებთ ამ ზოგადი პრინციპების უფრო დამაზუსტებელ კრიტერიუმებს. მსგავსი მიდგომა აქვს ევროპის საბანკო უწყებასაც, ევროდირექტივის საფუძველზე გამოქვეყნებული აქვს გაიდლაინები, რაც გამოიყენება შემდეგ ზედამხედველების მიერ შეფასებისას. რაც შეეხება საბჭოს წევრების რაოდენობას, აქაც ჩვენ წინა კანონში ჰქონდა ჩანაწერი, რომ საბჭოს წევრს უფლება აქვს იყოს 7 სხვა ორგანიზაციის საბჭოს წევრი, თუმცა ევროდირექტივის შესაბამისად ეს გახლავთ მხოლოდ 5, თუმცა აქ ასევე დაზუსტა გარკვეული კრიტერიუმები, რა ითვლება საბჭოს წევრობად. მაგალითად, თუ წევრი არის საბჭოს წევრი ბანკის ჯგუფის სხვადასხვა ორგანიზაციაში, შვილობილ კომპანიაში, მშობელ კომპანიაში, ეს წევრობა ჩაითვლება მხოლოდ ერთ წევრობად, რადგან არ იქნას ის ძალიან შემზღუდველი. და ასევე საბჭოს წევრობა არაკომერციულ დაწესებულებებში და არასამეწარმეო დაწესებულებებში არ ჩაითვლება ამ რაოდენობის განსაზღვრისას. რაც შეეხება მნიშვნელოვანი წილის შეძენის პროცედურებს, აქ ძირითად ცვლილებებს მოგახსენებთ. აქამდეც, რა თქმა უნდა, დაწესებული იყო გარკვეული მოთხოვნები მნიშვნელოვანი წილის შეძენისას, როდესაც ინვესტორი შეიძლება ბანკის 10, 25 ან 50%, ის ვალდებული იყო, რომ მოემართა ეროვნული ბანკისთვის თანხმობის მისაღებად. ეს პროცენტულობები ოდნავ განსხვავდებოდა ევრო დირექტივისგან და მოვიყვანეთ მასთან შესაბამისობაში. კერძოდ, ახლანდელი ჩანაწერით, უფრო სწორედ შემოთავაზებული ჩანაწერით, ეს პროცენტები გახლავთ 10, 20, 30 ან 50. გაიზარდა ვადა ეროვნული ბანკის განხილვის პერიოდის 1 თვიდან 60 დღემდე და ცალკე აქტით განისაზღვრება, ეროვნული ბანკის ცალკე აქტით უნდა განისაზღვროს წარმოსადგენი დოკუმენტაციის ჩამონათვალი. დღეს ცოტა ზოგადი ჩამონათვალი იყო კანონში და ხშირად ჰქონდა პრაქტიკაში შემთხვევები, როცა ამის ინტერპრეტაციას ვერ ახდენდნენ აპლიკანტები და ჩვენ ვიწევდა დახმარება. პრინციპში ეს გახლავთ ძირითადი ცვლილებები. ასევე გამომდინარე ცვლილებები შედის მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ საქართველოს კანონში, ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში და ლიცენზირებისა და ნებართვების შესახებ კანონში. ამ კანონპროექტზე ასევე იყო არაერთი შენიშვნა, როგორც ბაზრის მონაწილეების მიერ, ასევე კომიტეტის, სხვადასხვა კომიტეტის მიერ გუშინდელი განხილვის შემდეგ, და შევიტანეთ ჩვენ შესაბამისი ცვლილებები. ამ ცვლილებებთან დაკავშირებით და დაწვრილებით მოგახსენებ, პირველ რიგში წავიკითხავ საქართველოს საბანკო ასოციაციის შენიშვნას. ზოგადად მინდა მოგახსენებთ, რომ შენიშვნების უდიდესი ნაწილი გათვალისწინებულია. განსაკუთრებით პრობლემურია ადმინისტრატორთა სიის სამეთვალყურო საბჭოს მიერ დამტკიცების ნაწილი. ადმინისტრატორად მიჩნეული თითოეული პირის ცვლილების შემთხვევაში განახლებული სიის სამეთვალყურო საბჭოს მიერ ხელახალი დამტკიცების საჭიროება ზედმეტად გადატვირთავს საბჭოს მუშაობას და გამოიწვევს საბჭოს მიერ ისეთ დამატების ცნობების ჩატარებას, რომელთა მხოლოდ ტექნიკური შინაარსი იქნება. აქ ძველ ჩანაწერში ჩვენ მქონდა მოთხოვნა, რომ ადმინისტრატორების სია დამტკიცებული იყო საბჭოების მიერ. ეს ჩანაწერი შევცვალეთ და ახლანდელი ჩანაწერით საბჭო ამტკიცებს მხოლოდ პოზიციების ჩამონათვალს, კონკრეტული სახელების და გვარების დამტკიცება არ იქნება აუცილებელი. შესაბამისად, როდესაც კონკრეტულ პოზიციაზე შეიცვლება ადმინისტრატორი, ამის ხელახლა საბჭოზე გატანა არ იქნება სავალდებული. კანონის პროექტის მესამე პრიმა მუხლის 10 პუნქტში საჭიროა დაზუსტდეს, რომ აქციონერებს
შუალედულ პრობლემებსა და მნიშვნელოვანი წილის ფლობელ ბენეფიციარ მესაკუთრებს შეიძლება მოეთხოვოთ მხოლოდ ამ უხლის მესამე პუნქტით განსაზღვრული ინფორმაციის წარდგენა. ეს ისედაც ასე მოიაზრებოდა კანონპროექტში, თუმცა მოთხოვნის შესაბამისად, შენიშნულ შესაბამისად გათვალისწინებული იქნა ეს შენიშვნა და უფრო დაკონკრეტდა, რომ როდესაც ეროვნული ბანკი მოიხთხოს უკვე არსებული ადმინისტრატორებისგან დამატებითი დოკუმენტაციის წარმოდგენას, ეს დოკუმენტაცია მხოლოდ უნდა შემოიფარგლებოდეს კანონით განსაზღვრული მიზნებით და დოკუმენტაციო მოთხოვნებით. მეტი სიცხადისთვის უმჯობესი იქნება, თუ მეხუთე მუხლის პირველი პუნქტის ე ქვეპუნქტს დაემატება ზემოაღნიშნული ჩანაწერი, რომელიც გამორიცხავს არასამწარმეო არაკომერციული მიზნით შექმნილ ორგანიზაციაში დაკავებული პოზიციის გათვალისწინებას ე ქვეპუნქტის მიზნებისთვის. ეს ქვეპუნქტი ეხება საბჭოს წევრების სხვა ორგანიზაციაში დასაქმების საკითხს, მე პრეზენტაციაშიც აღნიშნე და აქაც გეტყვით, რომ ეს შენიშვნაც გათვალისწინებულია და როცა საბჭოს წევრი ინიშნება არაკომერციულ არასამწარმეო ორგანიზაციაში, ეს წევრობა არ ჩაითვლება რაოდენობის ლიმიტის დასადგენად. ანუ იმ ხუთ პოზიციაში, რომელიც შეიძლება ეკავოს საბჭოს წევრს, არ გაითვალისწინება ასეთი პოზიციები. შემდეგ ის შენიშნო. ფიქრობთ, წინამდებარე კანონპროექტის მეორე მუხლით გათვალისწინებული გარდამავალი პირობების შესაბამისად ვ ქვეპუნქტი არ უნდა მოქმედეს მანამ, სანამ ეროვნული ბანკი არ მიიღებს მნიშვნელოვანი წილის შეძენის შესახებ სამართლებრივ აქტს გარდამავალი პირობების მიხედვით კანონის ამოქმედებიდან სამი თვის ვადა. წინააღმდეგ შემთხვევაში გაურკვეველი იქნება, თუ რა კრიტერიუმებით უნდა ვიხმძღვანოთ აშკარა ან ფორმალური შეთანხმების არსებობის შესაფასებლად. ეს შენიშვნაც გათვალისწინებული იქნა და გადაიწია ვადა 1 ნოემბრამდე და ამ პერიოდში ეროვნულ ბანკს ექნება ვალდებულება, რომ შეიმუშაოს შესაბამისი კანონპროექტების, შესაბამისი კანონქვემდებარე აქტები, რათა გამორიცხული იქნას გაუგებრობები. შემდეგი შენიშვნა, აუცილებელია, რომ აღნიშნულ ბრძანებებთან დაკავშირებული ცვლილებები არ ამოქმედეს შესაბამისი ბრძანების მიღებამდე. ანალოგიური ტიპის შენიშვნაა და ისეც გათვალისწინებული იქნა და 1 ნოემბრამდე განისაზღვრა ამ ცვლილების შესვლის ვადა, ზალის შესვლის ვადა და ასევე ეროვნული ბანკის ვალდებულება შეიმუშაოს კანონქვემდებარე აქტები. საქართველოს ეროვნული ბანკის შენიშვნა ეს ასევე ბაზასთან კომუნიკაციის შედეგად კანონპროექტით გათვალისწინებული კანონის მეხუთე მუხლის მეექვსე პუნქტში მიზანშეწონილია ერთვიანი ვადა გაიზარდოს 6 თვემდე. კერძოდ ჩანაწერი იკითხება ახალი ჩანაწერის შემდეგნაირად. ეროვნული ბანკი უფლებამოსილია გამონაკლის შემთხვევებში ადმინისტრატორთა შესაფერისობის კრიტერიუმების შესახებ ეროვნული ბანკის სამართლებრივი აქტით განსაზღვრული ინფორმაციის დოკუმენტაციის სრულყოფილად წარდგენის გარეშე გასცეს პირობითი თანხმობა ადმინისტრატორის დანიშნვის თაობაზე და განსაზღვროს ინფორმაციის დოკუმენტაციის სრულყოფილად წარმოდგენის ვადა არა უმეტეს 6 თვისა. საქართველოს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის შენიშვნა, ეს ეხება კომერციული ბანკების შესახებ კანონს, კერძოდ პირველი მუხლის მეორე პუნქტს. ამ პუნქტით გათვალისწინებული რეგულაცია, რომელიც პირობით ლიცენზიას ეხება, მკაფიოდ გაიწეროს, რათა გამორიცხულ იქნას ყველა ბუნდოვანება, რომელიც რეგულაციის მიერ შესაძლებელია პრაქტიკაში გამოყენებულ იქნას. ეს შენიშვნა გათვალისწინებული იქნა და ახლანდელი ჩანაწერი კითხება შემდეგნაირად. ფინანსური სექტორის სტაბილურობის, მისი განვითარების, საბანკო სექტორის ინტერესებიდან გამომდინარე, მათ შორის ადგილობრივ ბაზარზე არსებითად ახალი და ინოვაციური ფინანსური ტექნოლოგიების გამოყენების და ფინანსური მომსახურების მოხმარებელთა წვდომის გაზდის მიზნით, ეროვნული ბანკი უფლებამოსილია იურიდიულ პირზე გასცეს პირობითი ლიცენზია კომერციული ბანკის ლიცენზირებისათვის კანონმდებლობით მინიმალურ კაპიტალთან დაკავშირებით დადგენილი მოთხოვნების დროებითი გამარტივებით. ეროვნული ბანკი უფლებამოსილია პირობითი ლიცენზიის გაცემისას რისკების შემცირების მიზნით განსაზღვროს შესაბამისი შეზღუდვა ან და ინდივიდუალური დამატებითი მოთხოვნები და მათი სრულად დაკმაყოფილების ეტაპები და ვადები. აქ ცვლილება იმაში მდგომარეობს, რომ წინა ჩანაწერი იყო შედარებით უფრო ზოგადი, იქ არ ეწერა რას ეხებოდა ლიცენზირების პირობითობა და აქ დაზუსტდა, რომ პირობითობა შეეხება მხოლოდ კაპიტალის მოცულობის მოთხოვნას. მოგეხსენებათ, კომერციული ბანკის ლიცენზიისთვის 50 მილიონიანი კაპიტალი არის მოთხოვნა.
მოთხოვნილი, ხოლო აღნიშნული ჩანაწერი ჩვენ გვექნება, ეროვნ ბანკს ექნება უფლება, რომ 50%-ზე ნაკლები კაპიტალის მოთხოვნა დაუწესოს. Კერძო ციფრული ბანკებისთვის არის ეს მოთხოვნა ჩაწერილი და ასევე ჩვენ მქონდა შედარებით ზოგადი ჩანაწერი, რომ განსხვავებული და დამატებით მოთხოვნების და ლიმიტების დაწესება შეგვიძლია და ეს ჩანაწერით დაზუსტა, რომ აღნიშნული მოთხოვნები უნდა ემსახურებოდეს რისკების შემცირებას. Კომიტეტმა ყურადღება გაამახვილა კანონპროექტის ამოქმედების ვადებზე და მიიჩნია, რომ საკანონმდებლო პაკეტი მიზანშეწონილია ამოქმედდეს 2024 წლის 1 იანვრიდან, ვინაიდან ბაზარზე არსებული ბიზნეს სექტორს მიეცეს შესაძლებლობა ადაპტირება მოახდინონ რეგულაციებით გათვალისწინებულ მოთხოვნებთან დაკავშირებით, ხოლო საჭიროების შემთხვევაში განახორციელონ რეგულაციის დახვეწა. ეს შენიშვნა არ იქნა გათვალისწინებული, ზოგადად დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტს მსგავსი შენიშვნა ჰქონდა ყველა კანონპროექტთან, სამივე კანონპროექტთან მიმართებაში, რომელსაც დღეს განვიხილავთ და ის ნაწილობრივ იქნა დაკმაყოფილებული. წინა კანონპროექტის შემთხვევაში მოგახსენებთ, ასევე საგადახდო სისტემების კანონთან დაკავშირებით ბატონი არჩილი მოგახსენებთ, რა ფორმით არის გათვალისწინებული, ხოლო ამ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან, რომ კანონპროექტი კარგად არის დამუშავებული გავლილი სექტორთან და შენიშვნები ფაქტიურად აღარ არსებობს, მათ შორის არც ვადებთან დაკავშირებით, რადგან რაც შენიშვნა არსებობდა ყველაფერი გათვალისწინებულია, ჩავთვალეთ, რომ მიზანშეწონილია წარმოდგენილი ვადების შეუცვლელად დატოვება. საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტი კანონპროექტის პირველი მუხლის წარმოდგენილი კანონის მესამე მუხლის მეორე და მესამე პუნქტებით ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტის პირველი მუხლის წარმოდგენილი კანონის მე-4 მუხლით და საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ საქართველოს ორგანული კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს ორგანული კანონის პროექტის წარმოდგენილი კანონის 59 მუხლის პირველი პუნქტის ვ პრიმა ქვეპუნქტით წესრიგდება საბანკო საქმიანობის პირობით ლიცენზიასთან დაკავშირებული სხვადასხვა სამართლებრივი ურთიერთობა. ამასთან კანონპროექტის აღნიშნულ ნორმებში მითითებულია, რომ კომერციული ბანკის ლიცენზირების პირობებს და საბანკო საქმიანობის პირობითი ლიცენზიის გაცემის პირობებს განსაზღვრავს საქართველოს ეროვნული ბანკი. საქართველოს ეროვნული ბანკის ასე უფლებამოსილია პირობითი ლიცენზიის გაცემისას განსაზღვროს შესაბამისი შეზღუდვები ან და ინდივიდუალური დამატებითი მოთხოვნები. ეს მსგავსი შენიშვნა, რაც დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტს ჰქონდა და აქაც ანალოგიურად გათვალისწინებული იქნა. მე ხელახლა აღარ წავიკითხავ იმ ტექსტს, რომელიც უკვე წავიკითხე. საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტი შენიშვნა საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონზე კანონპროექტის პირველი მუხლით წარმოდგენილი კანონის 59 მუხლის პირველი პუნქტის ვ მეორე ქვეპუნქტის თანახმად საქართველოს ეროვნული ბანკი უფლებამოსილია გამონაკლის შემთხვევებში კომერციული ბანკის ადმინისტრატორთა შესაფერისების კრიტერიუმების შესახებ ეროვნული ბანკის სამართლებრივი აქტით განსაზღვროს ინფორმაციის დოკუმენტაციის უყოფილად წარდგენის გარეშე გასცეს პირობითი თანხმობა. ამაზეც უკვე მოგახსენეთ, ეს ცვლილებაც გათვალისწინებულია და განსაზღვრულია 6 თვის ვადა, რა ვადაშიც უნდა სრულად უნდა წარმოადგინოს დოკუმენტაცია აპლიკანტმა. ეს ვადა პირველად ვერსიაში კანონპროექტისა არ იყო განსაზღვრული. ეს გახლავთ ბოლო შენიშვნა, მზადყოფ უპასუხო კითხვებს. კითხვები გაქვთ კოლეგებო? ეს კითხვები. მეორე საკითხია ჩვენ დღეს ეს რეგის გახსენებთ. კითხვები ხომ არა გაქვთ? არ არის კითხვები, კარგი, მადლობა. გადავედეთ მესამე საკითხზე, მაშინ ერთად უყრით ბატონ პატასი. მაშინ ედაიგოე პრინციპი წავალ მაშინ. ვითვალისწინებთ თქვენ შენიშვნას და სურვილს ბატონ პატა. როგორც ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ჩვენი კოლეგა საკითხებში. ამიტომ მესამე საკითხსაც გავავლო, შემდეგ ერთად უყაროთ კენჭი. მესამე საკითხი ჩვენი დღის წესრიგის, ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესს წარმოდგენილი კანონპროექტები. საგადახდო სისტემებისა და საგადახდო მომსახურების შესახებ, კანონცვლილებების შეტანის შესახებ, ფასიანი ქაღალდების შესახებ, ბაზრის შესახებ, კანონში ცვლილებები, კომერციული ბანკების საქმიანობის შესახებ კანონცვლილებები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ საქართველოს კანონცვლილების შეტანის თაობაზე, საახსრულებო წარმოებათა შესახებ კანონცვლილების შეტანის თაობაზე, საქართველოს სისხლსამართლო საპროცესო კანონში ცვლილების შეტანის შესახებ, საქართველოს სისხლსამართლო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ, საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ, საქართველოს საგადახდო კოდექსში
საგადასახადო უკაცრავად კოდექს ცვლილების შეტანის შესახებ, საქართველოს ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექს ცვლილების შეტანის შესახებ, საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ, საქართველოს ორგანულ კონტროლების შეტანის თაობაზე. პირველი მოსმენა, აქ ბატონ ვარჩილ თქვენ ხართ? ისევ მოხსენებლები არიან ministris moadgile ekonomikis Irakli Nadareishvili, Eronul bankidan viceprezidenti Mesturishvili da aseve ekonomikis saministrodan departamentis khamtsvanuli Georgi Gurgenits baton varchil kismet. Megobro kide ertkhal shegakhsenobt rom sakitkhebi romozedats dges mosaneblebi gamodian გუშინ ინტენსიური მუშაობის შემდეგ არის, ასე ვთქვათ, შეთანხმებული მთელი რიგი საკითხები მოხსნილია და ამოღებულია კანონპროექტიდან. ამოღებულია ის საკითხები, რომლებიც პირდაპირ არ უკავშირდება სეპაში გაწევრიანებას. და ბატონი არჩილი ამასაც ახლა კიდე ისე როგორც ბატონმა ლეჟავამ უგახსენებს. არჩილ გისმენთ. Მოგესალმებით, წარმოგიდგენთ საგადახდო სისტემისა და საგადახდო მომსახურების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. Cam proiect, pirveli, mosmenit. Moglet aunișna principeps, tura se pute deba escanoni, dar și în gom, rugăți patru mai regli mai aunișna, gușini gom, telitris gamoloba și am cam proiect de bușaoba, dar ce în maximal brat, recadet, și nici nu e bine, cu toalii sine bine, da, și nici nu e bine, sumete, s-o baga toalii sine bune, da, amazeți, principul sa chitrebze, moglet, mogar senit. Მე აღარ შევჩერდები თუ რა მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის სეპაში გაწევრიანებას, ამაზე ბევრი საუბარი იქნა. უბრალოდ გადავარ თვითონ ამ კანონის მნიშვნელობაზე. საგადახდო სისტემა და საგადახდო ბაზარი ძალიან ვითარდება, ეს არის მაღალტექნოლოგიური ბაზარი, ვითარდება როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში და საჭიროებს შესაბამის რეგულირებას და მარეგულირებელ გარემოს. Amis gamo, პირველად 2007 წელს იყო ევროდირექტივა მიღებული, PSD 1 ქვია, შემდეგ 2015 წელს იყო მიღებული მეორე ევროდირექტივა, რომელიც პირველ დირექტივაში არსებულ გარკვეულ საკითხებს აზუსტებს და ჩვენ გვაქვს ვალდებულება ასოცირების ხელშეკრულებით, რომ ამ დირექტივასთან ვიყოთ შესაბამისი და ეს კანონით ითვალისწინებს PSD 2 დირექტივასთან შესაბამისობას. Titon canoni მნიშვნელოვანი არის ბაზრის გამჭვირვალობისათვის, იმავე პრინციპებზე არის აგებული რაც ევროდირექტივა. ქმნის ახალ შესაძლებლობებს არასაბანკო მოთამაშეებისათვის, შემოდის რამდენიმე ახალი მომსახურება, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მოხმარეთა უფლებების დაცვის უფრო მაღალ სტანდარტს აწესებს, რაც თვითონ ბაზრის გამვითარებისთვისაც მნიშვნელოვანი არის, როცა მოხმარებელი თავს დაცულად გძნობს, ის უფრო მეტად იყენებს ამ სერვისებს და უფრო მეტად ვითარდება უნაღდო ანგარიშის წორება, რაც ყველას მიზანი არის. ძირითადი სიახლეები რაც არის კანონში, ეს არის მრავალი ახალი ტერმინი არის და დაზუსტებული არის. ასევე რო სისტემაზე წნომაზე დაზუსტებული არის, რომ ბანკ შეუძლია თავის სამართლებრივი აქტებით დაადგინოს მოთხოვნები და აქ დაემატა რომ ეს სხვა ჩამონათვალს მიზნობრიობას დაემატა ეფექტურობას და ეფექტიანობა. ასევე ჩვენ ქონდა შეთანხმებაც თუ ისეთი ცვლილება შედის სისტემებში რომელიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს სისტემის მონაწილეზე ამოხმარებისათვის მოსახურების გაწევაზე რომ ეს ცვლილებები წინასწარ იყოს შეთანხმებული, მაგრამ ჩვენ შევთანხმდით ბაზართან, რომ ამ ეტაპზე ამ შეთანხმების ვალდებულებას ამოვიღებთ და იქნება მხოლოდ ინფორმირებულობა. ასევე როგორც ბატონმა ირაკლიმა აღნიშნა, ჩვენ ყველას გვესმის, რომ ეს კანონი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე აქ გვაქვს მნიშვნელოვანი საკითხები წარმოდგენილი, რომელიც პირდაპირ სეპას არ უკავშირდება, მაგრამ ბაზრისთვის მნიშვნელოვანი არის, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ სეპასთვის მნიშვნელოვანი არის კანონები დაჩქარებული წესით გავიდეს იმისათვის, რომ ჩვენ ნოემბერში მოასწროთ აპლიკაციის შეტანა. ამიტომ ყველა ის საკითხი, რომელიც პირდაპირ არ იყო კავშირი სეპასთან, ამ ეტაპზე ამოღებული არის და ამ საკითხებზე ჩვენ დამატებით პარლამენტში გავაგრძელებთ ჯერობას უკვე ცალკე პაკეტით. შესაბამისად, აქედანაც ამოღებული არის შეთანხმება და არის მხოლოდ ინფორმაციის მოწოდება. ასევე ფულის გათრების კუთხით მნიშვნელოვანი არის რომ მნიშვნელოვანი წილის შეძენაზე
იყოს ეროვნული ბანკის თანხმობა საგადახდო სისტემის პროვაიდერებთან, ისევე როგორც ეროვნული ბანკის ზედამხედველობის ქვეშ არსებულ სხვა სუბიექტებთან. არის საგადახდო სისტემები კატეგორიებად იქნება დაყოფილი, იქნება სისტემურად მნიშვნელოვანი, რომელიც არის მხოლოდ ეროვნული ბანკის მიერ მართული სისტემა, ანუ ჩვენს ეროვნულ ბანკთან არსებული რეალურ სისტემაში ანგარიშწორების, რეალურ დროში ანგარიშწორების სისტემაც ასევე მოექცევა ამ კანონის ფარგლებში. ასევე გვექნება მნიშვნელოვანი სისტემები, რომელსაც უფრო მეტი მოთხოვნები აქვს და იქნება უკვე ჩვეულებრივი სისტემები, რომელსაც შედარებით ნაკლები საგამდებლო მოთხოვნები აქვს. დაზუსტა სისტემაზე წვდომის პირობები, ასევე არის ორი ახალი პროდუქტი, ეს არის გადახდის ინიციირების მომსახურება და ანგარიშზე ინფორმაციის წვდომის მიმსახურება, ანგარიშის ინფორმაციაზე წვდომის მომსახურება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც არის ევროდირექტივით გასაზღვრული და რაც ამ კანონში არის მოცული, ეს არის ღია ბანკინგი, რაც იმას ნიშნავს, რომ აღარ აქვს მნიშვნელობა, ვინ მე თუ მაქვს აპლიკაცია, არ აქვს მნიშვნელობა ეს აპლიკაცია არის ჩემი მომსახურე ბანკის თუ სხვა ფინტეკ კომპანიის მიერ წარმოებული, ან სხვა ბანკის მიერ წარმოებული. ანუ მე ერთი აპლიკაციით, რომელსაც მე თვითონ ჩემი სურვილით ვირჩევ, ამ აპლიკაციით შემიძლია ჩემი საბანკო ანგარიშების მართვა ერთ ან რამოდენიმე ბანკში, ანუ ხდება დაყოფა ტექნოლოგიისა და საბანკო მომსახურების და აქ უკვე ფინტეკებს აქვთ მეტი შესაძლებლობა შემოვიდნენ ამ ბაზარზე და შეთავაზონ მოქნილი პროდუქტები მოხმარებლებს. ამისათვის რომ ეს ღია ბანკინგი გადადგომა გამოგესალმებით. მუშაობდეს როგორც ერთ-ერთ ავტორს და ინიციატორს გახსენეთ დილითაც. იმისათვის რომ ღია ბანკინგი მუშაობდეს ეფექტურად, ამისათვის გარკვეული რეგულაციების და წესების საჭიროება არის, როგორც ახალი მოთამაშეებისათვის, ასევე სტანდარტის შემოღების მიხედვით და ღია ბანკინგის სტანდარტზე ჩვენ საბანკო სექტორთან ერთად მუშაობთ და ეს ფაქტიურად უკვე შემუშავებული არის. ასევე ახალი საგადახდო მომსახურებები და ახალი მოთამაშეები რადგან შემოდიან, მნიშვნელოვანი არის, რომ პასუხისგებლობები იყოს ცალსახად გაწერილი პროვაიდერებს შორის, მომხმარებელსა და პროვაიდერს შორის და კანონით ამას უზრუნველყოფს. ასევე ბაზისთვის და კონკურენციისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ბაზის გამჭვირვალობა და კომერციულ ბანკებს და პროვაიდერებს ექნება თვალდებულება, რომ გამოაქვეყნონ ფასები გამჭვირვალე გახადონ. კომერციული ბანკების შემთხვევაში ეროვნული ბანკი მოაგროვებს საკომისიოების შესახებ ინფორმაციას და ამას ერთ ადგილას გამოაქვეყნებს და მოხმარებელს უფრო ადვილად შეიძლება მიიღოს, შეარჩიოს ისეთი ბანკი, რომელიც თავაზობს მას მისი საქმიანობიდან გამომდინარე ყველაზე დაბალხარჯიან მომსახურებას. ასევე როგორც აღნიშნე, მოხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით არის მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგმული, რომელიც წინა კანონმდებლობაშიც იყო, ანუ წინა დირექტივაშიც იყო, თუმცა დაზუსტება არის, თუ რა არის არავტორიზირებული ოპერაცია, თუ როგორ უნდა მოიქცეს ბანკი, როდესაც მოხმარებელი აცხადებს, რომ არა ოპერაცია არის არავტორიზირებული. ასე აქ არის მთელი რიგი მუხლები დირექტივის შესაბამისად დაკონკრეტებული. ასევე გამომდინარე იქიდან, რომ ბანკის მხარეს იზრდება პასუხისგებლობა არაავტორიზირებული ოპერაციებისაგან დაიცვას მოხმარებელი და ასევე ბაზარი, იმისათვის რომ დაბალანსებული მიდგომა ჰქონდა, როგორც დირექტივაც ჰქონოდა, როგორც დირექტივაც ითვალისწინებს, იქნება საჩივრების განხილვის ეფექტიანი მექანიზმი. ეროვნულ ბანკთან შეიქმნება კომისია, რომელიც მოკლე ვადაში და დაკომპლექტებული იქნება ამ დარგის სპეციალისტებით და მოკლე ვადაში განიხილავენ საჩივრებს. ეს იყო პრინციპების დონეზე. რამდენიმე სიტყვით ვიტყვი გამომდინარეებთან დაკავშირებით და მე გადავალ შენიშვნებზე.
Pasiani Kagaldevis bazris shesakheb kanonshi shedisvleba da imtoro sabrokero kompaniebs aseve ezlebat upleba rom kanakhurtsielon gadakhtis initsierebis da angarish informatsiaze stomis momsakhureba es upleba emateba da aseve magt aqt upleba rom is konfidentsialuri informatsia saqirobis shemtkhovashi miatsodon upleba usileba uchtebat miatsodon Comisias, Daweb Zganhilis, Comisias, am informația ze Tsudoma, Aris, Katrat Chesguduli, Chesma Misatak, Emateba, Daweb Zganhilis, Comisia. Microsapina s-a organizat și s-a analogizat cu Lebaris, Uplebaru, Sangari, Mosahureba, Gana Hurcilon, Taseve, Upleba Musilebaru, informația mi-a tot don, Daweb Zganhilis, Comisias. Comisia გადაწყვეტილება არის სავალდებულო და ამიტომ ცვლილებები შედის სასრულებო საწარმოებათა შესახებ კანონმდებლობაში სადაც წერია რომ აღსრულებას ექვემდებარება კომისიის გადაწყვეტილება და ასევე თუ იქნება გარკვეული სანქციები კიდევ ერთი ცვლილება რომელიც ეხება უკვე რეზოლუციას არის რომ თუ ხდება პროვაიდერის ლიკვიდაცია შესაძლებელია რომ ნაშთი გადატანილი იყოს სხვა პროვაიდერთან ან ეროვნულ ბანკში ამისი უფლებამოსილება შედის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში და ამიტომ არის ეს გამომდინარე ცვლილება ასევე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში შედის ცვლილება თუ არის სასამართლოს მიერ განმაყურებელი განაჩენი გამოტანილი და არის შესაბამისი სასამართლოს გადაწყვეტილება მაშინ ლიკვიდაციას ახორციელებს ეროვნული ბანკის მიერ დანიშნული ლიკვიდატორი ასევე ცვლილებები შედის სამოქალაქო საპროცესო კოდექსში რომელიც აღნიშნავს რომ ლიკვიდაციას საგადახდომო მომსახურების პროვაიდერის ლიკვიდატორი უფლებამოსილი იქნება რომ ანგარიშები გადაიტანოს სხვა პროვაიდერთან ან ეროვნულ ბანკში. ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება რომელიც კანონში შედის არის რომ ელექტრონული ფულის პროვაიდერებს ექნებათ უფლება მოემსახურონ ისევე როგორც დირექტივითაც არის გათვალისწინებული მოემსახურონ იურიდიულ პირებს რომელიც ადრე არ იყო და იმისათვის რომ ეს მოხდეს იმ ელექტრონული ფულის პროვაიდერებს ვისაც სურვილი ექნება იურიდიულ პირებს გაუწიონ მომსახურება ასე უნდა დააკმაყოფილონ საგადასახადო კოდექსით განსაზღვრული მოთხოვნები რაც არის ინფორმაციის მიწოდება ყადაღა ინკასო და ასე შემდეგ ამიტომ შესაბამისი ცვლილება გამდინარე ცვლილება შედის საქართველოს საგადასახადო კოდექსში და აქაც ერთ-ერთი ცვლილება არის ასევე რომ ლიკვიდატორს აქვს უფლება და გადაღებული ანგარიშები გადაიტანოს სხვა პროვაიდერთან ან ეროვნულ ბანკში. ასევე ცვლილება შედის თუ საგადასახადოს რა უფლებამოსილება აქვს ინფორმაციაზე წვდომის კუთხით პროვაიდერებთან რომელიც არის ანალოგიური რაც არის სხვა სუბიექტებთან სუბიექტების შემთხვევაში. იმისათვის რომ ინფორმაცია იყოს დაცული მათ შორის სასამართლოს გადაწყვეტილებების შემთხვევებითაც, როგორც არის სხვა სუბიექტებში, ასევე ცვლილება შედის საქართველოს ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში და ის მიდგომები, რაც არის სხვადასხვა ფინანსურ ორგანიზაციებზე, ვრცელდება პროვაიდერებზეც თუ როგორ უნდა მოხდეს ინფორმაციის გამოთხოვა, კონფიდენციალური ინფორმაციის გამოთხოვა და მსგავსთან დაკავშირებული და ვინ არის უფლებამოსილი ორგანო და ამ შემდეგ ანუ ერთიანი მიდგომა იქნება ყველა ჩვენ ზედაფხედულობის ქვეშ არსებულ სუბიექტზე. კომერციული ბანკების შესახებ კანონში შედის რამოდენიმე ცვლილება, ტერმინების დაზუსტება ხდება, რომელიც მსგავსი იყო საგადახდო კანონთან შედარებით.
ასევე რომ კომერციულ ბანკს აქვს უფლება ინფორმაცია მიაწოდოს დავების განხილვის კომისიას. ცვლილება შედის ანგარიშის გახსნის წესში და სადაც პროვაიდერს სადაც კომერციული ბანკი ვალდებული იქნება რომ პროვაიდერი უზრუნველყოს საბანკო მომსახურებით, ამ შემთხვევაში პროვაიდერი არის ზოგ შემთხვევაში კომერციული ბანკის კონკურენტი, შესაბამისად მნიშვნელოვანი არის რომ იგივე და გამჭვირვალე პირობებით მომსახუროს პროვაიდერს როგორც ემსახურება სხვებს და შესაბამისად კომერციული ბანკს უჩნდება ვალდებულება რომ ანგარიში გაუხსნას პროვაიდერს, ოღონდ აქვე არის თუ ეს ხელს თუ შეუძლია უარი თქვას თუ ამ ვალდებულების შესრულება იწვევს ფულის გაცდრების, ან ტერორიზმის დაფინანსების რისკებს. ამიზნით შეუძლია უარი თქვას. ასევე ცვლილება შედის მოუკითხავ თანხებზე, მაგრამ როგორც თავშიც აღინიშნა, ის თემები, რომელიც პირდაპირ არ ეხება სეპას და შეიძლება მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ჭირდება დამატებითი განხილვები ამ კანონპროექტებიდან ამოღებული არის. მათ შორის ერთ-ერთი პუნქტი იყო, რომ თუ ხდება ლიკვიდაცია და შემდგომ ვერ მოიძებნა დეპოზიტის მფლობელი და შემდეგ უკვე ამ თანხების აკუმულირება ხდება ეროვნულ ბანკში 10 წლის შემდეგ ამ თანხების მიმართვა მოხდეს ბიუჯეტში, თუმცა შეიძლება დამატებითი მსჯელობა იყოს, რომ არ იყოს ეს ბიუჯეტში, სხვაგან იყოს მიმართული, ან თქვა 10 წელი იყოს, 15 წელი და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ეტაპზე ეს საკითხი ამოღებული არის და მათ შორის ამოღებული არის კომერციული ბანკების შესახებ კანონის ცვლილებებიდანაც. ეროვნულ ბანკში შედის რამოდენიმე ცვლილება. იქნება ეროვნული გადახდების საბჭო. ეს არის ახალი კანონით განსაზღვრული იმისათვის, რომ არასაბანკო მონაწილეებს ჰქონდეთ მეტი უფლება, რომ თავიანთი წვლილი შეიტანონ აგარისწორების სისტემები სტრატეგიის განვითარებაში და ზოგადად მეტი ინფორმაცია ჰქონდეთ და მეტი ჩართულობა იყოს მათი მხრიდან. ამიტომ იქნება ეროვნული გადახდების საბჭო, რომელიც მნიშვნელოვან თემებს განიხილავს. ასევე იქნება დავების განხილვის კომისია. აქ პირველი ვერსიით ჩვენ გვქონდა, რომ ძირითად საკითხებს აწესრიგებს, ძირითადი საკითხების მოწესრიგება ხდება ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით, მაგრამ გუშინელი განხილვებით იყო რეკომენდაცია, რომ კოლეგიალური იმისათვის, რომ ამ დავების საბჭოს ჰქონდეს უფრო მეტი ნდობა ან დამოუკიდებლობა, რომ კოლეგიალური ორგანოს მიერ იყოს და იყოს ეროვნული ბანკის საბჭოს მიერ გადაწყვეტილება მიღებული და ეს ცვლილებები შევიდა. კონფიდენციალური ინფორმაცია რო დაცული უნდა იყოს პირის, ეს ინფორმაცია ასევე, ეს მოთხოვნები ასევე ემატება პროვაიდერებს და ასევე ჯიხურებს, რომელიც ადრე არ იყო. გარკვეული ცვლილებები შევიდა საგადახდო სისტემების ზედამხედველობისა და რეგისტრაციაზე. ასევე აქ ერთი მუხლი იყო, რომელშიც რედაქციული ცვლილება შედიოდა, მაგრამ ამან დამატებითი დისკუსია გამოიწვია ჯარიმების და დაცრების წესებზე. ეს არის 48 მუხლის მეორე პრიმას მეორე პუნქტი, რომელიც ამ ეტაპზე ასევე ამოღებული არის. ეს არის მოკლედ ძირითად პრინციპულ ცვლილებებზე, რაც ხდება კანონში და გამომდინარეში. და ეხლა გადავალ შენიშვნებზე. დავიწყებ საბანკო ასოციაციის მიერ მოწოდებულ შენიშვნებს. ანუ კანონპროექტში იყო, რომ ინსტრუმენტის გამოყენების შესახებ ჩანაწერი, ანუ თუ მოხდათ აღლითობა და ბანკი აცხადებს, რომ ჩემ ჩანაწერში ჩანს, რომ ბარათი იყო გამოყენებული, კანონის თავდაპირველ ვერსიაში ეწერა, რომ ეს არ არის საკმარისი მტკიცებულება, თუმცა შენიშვნა იყო, რომ
directiva amas scoanerat acesrigebs da chvenes gavitvalisinet anu direktivit aris ro es ar aris autsileblat rom igos sakmarisi tkitsebuleba da shemdeg ukve chashlili aris direktivashi da esets gadmovida da gashlili aris es tema rom ikzeria ro sagadakh ra shemtkhovashi es sheileba tsalsakhat ar igos ra shemtkhovashi sheileba igos da aseve tseria ro ar sheileba iseti khelshekruleba gaformdes providersa da aga მოხმარებელს შორის რომელიც ზრდის მოხმარებლის მტკიცების ტვირთს ჩვენი პირველი შეთავაზები ჩვენი ბაზრისთვის ის ჩანაწერი რაც იყო საკმარისი იყო თუმცა ბაზართან კომუნიკაციით ეს უფრო მეტად ჩავშალეთ და უფრო ზუსტი ანალოგია არის დირექტივის თუ არის არაავტორიზირებული ტრანზაქცია დირექტივის შესაბამისად კომერციულ ბანკს პროვაიდერს ევალება რომ მოახდინოს მაქსიმუმ ერთ სამუშაო დღეში თანხის ანაზღაურება. თუმცა აქაც ვითვალისწინებთ, რომ შეიძლება ზოგ შემთხვევაში ეს სადავო იყო და კანონის ცვლილებებით დადგენილია, რომ გარკვეულ პერიოდამდე კომერციულ ბანკს შეუძლია თანხები აუნაზღაუროს, ოღონდ დაბლოკოს, სანამ არ გაარკვევს ზუსტად რა მოხდა. შესაბამისად, კანონის პირველ პროექტში ეს ვადა იყო 2023 წლის 1 იანვრამდე და ბაზართა კომუნიკაციით ეს შეიცვალა 2025 წლის 1 იანვრამდე არის გადასული. შეინიშნები იყო ინტერჩეინჯი საკომისიოსთან დაკავშირებით და ეს არის ერთი მსხვილი თემა. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ საკითხზე დიდი ხანია მსჯელობა გვაქვს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს კანონპროექტები დაჩქარებულად მიდის, ამიტომ ინტერჩეინჯის რეგულირება ამ კანონპროექტიდან ამოღებული არის, შესაბამისად შენიშვნებიც გათვალისწინებული არის და ამ ინტერჩეინჯის საკომისიოსთან დაკავშირებით ჩვენ გავაგზავნებთ მსჯელობას და დისკუსიას ბაზართან. ასევე დირექტივა ითვალისწინებს თუ საგადახდო მომსახურების მოხმარებელი არის ისეთი პირი, რომელიც არის თავისი ბიზნეს ინტერესებიდან, თქვათ, ან სავაჭრო ან პროფესიული მიზნებით მოქმედებს და შესაბამისად ეს არის გათვითცნობიერებული პირი, მასთან შეიძლება განსხვავებული ხელშეკრულებით, განსხვავებული პირობებით გაფორმდეს ხელშეკრულება. Da, este tare, este gatuali sinebuli, rom, rom, bax, ak, suplemam, usileba, da, adginos, ispirebi, uistana, ceilebam, zgausi, hecegruleba, kaporum des. Asevem, pirvala diversity, hoc armod genili, sabazi su angariši, racim vas nici rapsro tu, pirs, araps, angariši, arcet, komerciul bankši, კომერციულმა ბანკებმა უნდა შეთავაზონ მინიმალური მოსახურება, მინიმალური ხარჯებით. ესეც არ არის პირდაპირ სეპასთან დაკავშირებით, ეს ცალკე სხვა დირექტივა არის. შესაბამისად, ამ კანონპროექტიდან ეს გამოღებული არის, რადგან ბანკების თხოვნით ეს საჭიროებს დამატებით მსჯელობას, თუ როგორ იყოს ეს პუნქტები ჩამოყალიბებული. Ასევე ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ თუ ხდება ცვლილება სისტემებში, რომელიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მოხმარებელზე ან სისტემის სხვა მონაწილეებზე, ეს ცვლილებები წინასწარ იყოს შეთანხმებული ეროვნულ ბანკთან, რაზეც კომუნიკაცია იყო, რომ ეს შეიძლება პრობლემური იყოს, ამიტომ შეთანხმების ნაწილი არის ამოღებული და მხოლოდ ინფორმირებულობა არის, თუ ასეთ ცვლილებებს აპირებს სისტემის ოპერატორი წინასწარ უნდა აცნობოს ეროვნულ ბანკს. ასევე საბაზისო ანგარიშზე არის გამომდინარე კომერციულ ბანკების შესახებ კანონში, რაც ასევე არის გათვალისწინებული. ახლა გადავალ დარგობრივი ეკონომიკის პოლიტიკის კომენტარებზე, რომელიც გუშინელი განხილვის შემდგომ მივიღეთ. პირველი იყო, რაც ასევე ეხებოდა ორ სხვა კანონპროექტს, რომ კანონის ამოქმედების ვადა იყოს 2024 წლის 1 იანვრიდან, რადგან ბაზარზე არსებულ ბიზნეს სექტორს შესაძლებლობა მიეცეს, რომ მოახდინონ ადაპტირება.
ჩვენ ბაზართან კომუნიკაციით ერთი ვადა, რომელიც მე აღნიშნე, რომელიც 2023 წლის 1 იანვარი იყო გადაწყვეტილი 2025 წლის 1 იანვრამდე, ასევე არის გარკვეული დებულებები, რომლებიც ძალაში შედის, მაგალითად 2023 წლის 1 აგვისტოს გარდამავალში გვაქვს, თუმცა ძირითადი არსი ამ კანონის მიღების არის, რომ ჩვენ შევძლოთ აპლიკაციის შეტანა ნოემბერში. შესაბამისად, ყველა მთლიან კანონპროექტზე რო გადავწიოთ, ეს ამ ძირითად მიზანს თან ვერ მოვა შესაბამისობაში. თუმცა თუ რამე კონკრეტული თემა არის ჩვენი აზრით, ეს ამოწურეთ, ბაზლინა, შეგვიძლია იმ კონკრეტული საკითხის ვადა გადავწიოთ. სხვა შენიშნებს რაც შეეხება, ეს იყო, რომ კანონ პროექტის მეორე პუნქტიზე, პუნქტში ამოვიდეს H20 და H28 პუნქტები. ეს ეხება ურთიერთგაცვლის საკომისიოს, რომელიც ახლა ამოღებული არის. ასევე შენიშნა ეხებოდა იმ რეგულაციას, რომელიც შეთანხმებას ითვალისწინებს და ესეც გათვალისწინებული არის. ანუ შეთანხმება არ არის და არის მხოლოდ ინფორმაციის მოწოდება და ამაზე მე გონი არ არის პრობლემა. შემდეგი საკითხი ეხებოდა საბაზო ანგარის, რომელიც ასევე რეკომენდირებული იყო იმის ამოღება, რომელიც ასევე ამოღებული არის. ასევე ამოღებული, რეკომენდირებული იყო, რომ ამოღებული იყოს მუხლი, რომელიც ეხება მოხმარებელთან ინფორმაციის მიწოდებას, თუმცა ეს არის ევროდირექტივის შესაბამისი და ამიტომ ეს კონკრეტული შენიშვნა არ გვაქვს გათვალისწინებული. ასევე შენიშვნა იყო, რომ ამოღებული იყოს ურთიერთგაცვლის საკომისიოსთან დაკავშირებული პუნქტები და ეს გათვალისწინებული არის. ასევე არაავტორიზირებულ ტრანზაქციებთან შენიშვნა იყო, რომ უფრო მკაცრ მოთხოვნებს აწესებს მოხმარებელთა უფლებების ხარეს, მოხმარებლების ხარეს, ვიდრე არის ევროდირექტივა. თუმცა მსგავსი შენიშვნა იყო კომერციული ბანკების შემთხვევაშიც და ეს გათვალისწინებული არის, შესაბამისობაში არის ევროდირექტივასთან და ტექსტი შეიცვალა. შემდეგი შენიშვნა იყო, რომ შემდეგი შენიშვნაც იყო ამასთან დაკავშირებით, ანუ დაემატა მუხლი, რომ თუ გადახდელი აცხადებს, რომ გადახდის ოპერაცია არის ავტორიზირებული, რომ საგადახდო მომსახურების პროვაიდერთან ან მომსახურების ანგარიშზე წვდომის ჩანაწერი არ შეიძლება ყველა შემთხვევაში ჩაითვალოს აკვარის მტკიცებულებად, რომ გადახდის ოპერაცია გადახდელის მიერ იყო ავტორიზირებული და გადახდელმა განახორციელა თავდაპირველი ქმედება ან კანონის 20-ე მუხლით გასაცული 11 ვალდებულება და არ. მოგეთ ეს მუხლი შესაბამისობაში მოვიდა დირექტივასთან და უფრო მეტად არის ჩაშლილი წინა ვერსიაში, მოგეთ ეწერა და ახლა უფრო მეტად არის გაშლილი. ასევე ერთი ცვლილება ეხებოდა, თუ პროვაიდერი აპირებს, რომ მომავალში გახდეს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ან კომერციული ბანკი, რომ ეს პროცესი მარტივი ყოფილიყო, რომ არ დაჭირდეთ მათ ჯერ ლიკვიდაცია და მერე გარდაქმნა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ესეც არ არის პირდაპირ სეპასთან დაკავშირებული, რეკომენდაცია იყო დარგობრივი კომიტეტის და ჩვენც ამას ვეთანხმებით, რომ რაც სეპასთან არ არის დაკავშირებული, მას ვიღებთ და შესაბამისად ეს მუხლიც არის აქედან ამოღებული. ასევე ერთი რეკომენდაცია ეხება დავების განხილვის საბჭოს, რომ დღევანდელ რედაქციაში წერია, რომ მოხმარებელმა თუ მოითხოვს, რომ პასუხი მიიღოს ბანკიდან ზეპირათან წერილობით, მოხმარებელმა გადაწყვიტოს. ანუ თუ იმ შემთხვევაში თუ ბანკს სჭირდება ეს დასკვნა მერე სხვაგან წაიღოს, შეიძლება მოითხოვს წერილობითი პასუხი კომერციული ბანკისგან. შესაბამისად ასე წერია კანონპროექტში, შემოთავაზება იყო, რომ ურთიერთ შეთანხმებით, თუმცა ეს არ შეესაბამება დირექტივას და ამიტომ არ გვაქვს გათვალისწინებული. ასევე შემოთავაზება იყო, რომ პროვაიდერსაც შეეძლოს მიმართოს დავების განხილვის კომისიას.
ეს პირდაპირ არ გამომდინარეობს დირექტივიდან, ანუ დირექტივა არ აწესრიგებს ამას. მომავალში ჩვენ შეიძლება ამაზე ვიფიქროთ, თუმცა პირველ ეტაპზე, როდესაც ეს კომისია იქნება ახალი შექმნილი და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში, როდესაც დაჩქერებული წესით გამოდის კანონი და მხოლოდ ცეპას და დირექტივის ფარგლებში მოქმედებთ, ამ ეტაპზე ამას არ ვითვალისწინებთ, თუმცა მომავალში ამ საკითხს დაუბრუნდებით. ასევე შემდეგი შენიშვნა იყო, რომ კომერციული ბანკების შესახებ კანონში, აქაც ეს ეხება საბაზისო ანგარიშს და საბაზისო ანგარიში აქედან ამოღებული არის და რჩება მხოლოდ ვალდებულება, რომ კომერციული ბანკმა მომსახურება შეთავაზოს პროვაიდერებს, თუმცა, როგორც აღნიშნე, თუ არის ფულის გათეთრების რისკები, მას შეუძლია უარი უთხრას. ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ასევე არის ეს რაც უნდა იყოს მეშვიდე პუნქტის 64 ეროვნულში. უკვე გათვალისწინებული არის და ეს რეგულაცია ამოღებული არის, ახლა ზუსტად რო დეტალებში ეს შენიშვნა 64 მუხლის მეოთხე პუნქტით შემოთავაზებული რეგულაცია ამოღებული არის. თქვენ დესანტი გეხმარებათ რომ დიახ. ზუსტად ყველა მუხლი არ მახსოვს 64-ს. ყოველ შემთხვევაში შენიშვნა გათვალისწინებული არის და გარკვეული თანხვედრა არის იურიდიული კომიტეტის მიერ წარმოდგენილ შენიშვნებთან და ამიტომ გარკვეული თემები ორივეგან არის ნახსენები. ახლა გადავალ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის მიერ წარმოდგენილ შენიშვნებზე. პირველი შენიშვნა იყო უბრალოდ შეკითხვა, რომ კამპროექტში არის ნახსენები თაღლითური ოპერაციები, თაღლითობა, ანუ რა აღვსნათ, თუ კომერციული ბანკი თვლის, რომ მოხმარებლის მიერ ადგილი ქონდა თაღლითობას და ეს არ იყო არაავტორიზებული ოპერაცია, მაშინ კომერციულ ბანკს ან პროვაიდერს უფლება აქვს, რომ თანხა არ აზღაუროს და მოხმარებელი უკვე მიდის მერე დავების განხილვის კომისიაში. ანუ კითხვა იყო, ეს თაღლითობა არის სისხლისამართლებრივი გაგები თუ უფრო ფართო გაგებით და თუ უფრო ფართო გაგებით მას შეცვლილიყო და ეს არის სისხლისამართლებრივი გაგები და შესაბამისად დირექტივის შესაბამისი არის და დარჩა როგორც არის. შემდეგი შეკითხვები ეხებოდა ურთიერთგასვლის საკომისიოს, იქ უფრო იურიდიული კუთხით იყო, მაგრამ რადგან ეს იურიდიული, რადგან ამოღებული არის ეს თემა, ეს შენიშვნაც გათვალისწინებული არის. ანალოგიურად კანონში გვაქვს ჩვენ ქონდა უფლება მოსილება, რომ ეროვნულ ბანკს განესაზღვრა ის ანგარიშები, რომელზეც კანონის მოქმედება არ გავრცელდება. ანუ შეიძლება არსებობდეს ანგარიშები, რომელიც მსგავსი არის საგადახდო ანგარიშებისათვის, მაგრამ რეალურად ეს არ არის. ამ ეტაპზე მსგავსი ანგარიშები ჩვენ საქართველოში არ აგვაქვს. შესაბამისად შენიშვნა იყო, რომ ეს უფლება მოსილება დაკონკრეტებული იყო და რომ დაგვეჩქარებინა პროცესი. ახლა ეს უფლება მოსილება არის ამოღებული, თუმცა მომავალში თუ დავინახეთ მსგავსი ანგარიშები ან მსგავსი რეგულები საჭიროება, მე დამატებით გავაჩენთ უფრო კონკრეტულ მუხლებს. ერთი შენიშვნა ეხებოდა, რომ ეს არის პირების ჯგუფი და კანონში ეწერა, რომ თუ შეუძლია ერთ პირს გაანთავისუფლოს მეორე პირი, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის იმ მეორე პირის, თქვათ, დირექტორია, სამთავრობო საბჭო, მიუხედავად იმისა, ამ მეორე იურიდიული პირის ფლობელი არის უშუალოდ, არის თუ არა ფლობელი, ამიტომ მნიშვნელოვანი იყო ეს დაზუსტებული იყო და ახლა დაზუსტდა და არის პირდაპირ. ახლა ტექსტი არის ესეთი, არის პირდაპირ ან არაპირდაპირ მეორე იურიდიული წირის ფლობელი. ასევე იყო კითხვები ეროვნული ბანკის უფლებამოსილებაზე, რომ დაადგინოს მომსახურებაზე ხელმისაწვდომების დაურკვევლობელი განხორციელების, ასევე უსაფრთხო ეფექტიანი ეფექტური ფუნქციონირების და ურთიერთთავსებადობის წესები და მოთხოვნები.
და აქ რამდენად უნდა კონდეს რომ ბანკს ამის უფლება მოსილება, თუმცა ესეც დირექტივიდან გამომდინარე არის და მნიშვნელოვანია რომ ეს უფლება მოსილება არსებობდეს და ამიტომ ეს კონკრეტული მუხლი არ არის გათვალისწინებული. და ანალოგიური არის შემდეგი შენიშნა რომ ეროვნულ ბანკს აქვს უფლება მოსილება სისტემის ოპერატორის მიმართ და ადგინოს მოთხოვნები, ასევე იმ ცვლილების შეთანხმება, რომელიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს სისტემის მონაწილის მიერ ან მოხარების მიერ მომსახურების გაწევაზე. შესაბამისად, ესეც მნიშვნელოვანია, ეს უფლება მოსილება ქონდეს ეროვნულ ბანკს, ესეც დირექტივასთან არის შესაბამისობაში. მნიშვნელოვანი წილის შეძენასთან დაკავშირებით იყო შეკითხვა. იქ იყო უფლება მოსილება, რომ ეროვნულ ბანკს თუ ეროვნულ ბანკი უარს ეტყვის მნიშვნელოვანი წილის შემძენს, მაგრამ ეს ოპერაცია მაინც გახორციელდება, წარმოდგენილი კამ პროექტით ჩვენ ქონდა, რომ ეროვნულ ბანკს შეუძლია გამოიყენოს მნიშვნელოვანი წილის შეძენასთან დაკავშირებულ საკითხებთან თავისუფლება მოსილება და ასევე საჯარიმო სანქციები და აქ იყო საუბარი, რომ ეს იყოს დაკონკრეტებული კანონში თუ რა საჯარიმო სანქციები ეხება, ამიტომ ამ ეტაპზე დავტოვებთ მხოლოდ შეძენასთან დაკავშირებული საკითხები და მომავალში, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი წილის შემძენი და პროვაიდერი ან კომერციული ბანკი სხვადასხვა პირები არიან, ამიტომ ანალოგიური ჯარიმები ვერ გავცელდება და ამაზე დამატებით ჯარიმებს უკვე სხვა პაკეტებში მომავალში ჩავშლით. ერთი შენიშნა იყო რომ აქვს უფლება მოსილება რომ დაარადგინოს რომელი არის მნიშვნელოვანი სისტემა და კრიტერიუმი რომელი არის მნიშვნელოვანი, რომელიც არის სისტემურად მნიშვნელოვანი და ესეც დირექტივიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია რომ ერონბაქს კონდეს ამისი უფლება მოსილება. თუ ერთი შენიშნა იყო რომ თუ რეზოლუციის რეჟიმში ყოფი კომერციული ბანკის საჯარო ფასიანი ქაღალდის აქტივების ვალდებულებების უფლებებისა და მოთხოვნების შემძენი არ აკმაყოფილებს საგახსნო სისტემაში მონაწილეობისთვის დადგენილ კრიტერიუმებს, გამონაკლის სახით საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით იგი საგახსნო სისტემა შეიძლება დაშვებული იყოს არაუმეტეს 24 თვისა. ანუ აქაც არის კანონიდან გამონაკლისი, ამაზე იყო შეკითხვები, თუმცა ეს არის რეზოლუციიდან და არის მოქმედი რედაქცია და მსგავსი ჩანაწერები გვაქვს კომერციული ბანკის რეზოლუციის პროცესში. ეს არის რეზოლუციის ნაწილი და მნიშვნელოვანია თუ არის შანსი რომ ფინანსური მდგომარეობა გაუმჯობესოს, მას მიეცეს სამი შესაძლებლობა, შესაბამისად არ შეუწყდეს საგადახდო მომსახურება ისევე როგორც არ უწყდება სხვა მომსახურებები. ესეი შემდეგი შენიშვნა არის ანალოგიური, ეს არის უბრალოდ შემდეგი შენიშვნა ეხება უფრო რედაქციული იყო, ეს ეხებოდა რომ მნიშვნელოვან პროვაიდერებს ეროვნულ ბანკმა შეიძლება დაუწესოს დამატებით აუდიტის მოთხოვნა და აქ ჩაემატა რომ კანონმდებლობისთან გათვალისწინებული ვალდებულებების გარდა ასევე შეკითხვა იყო რომ კომერციულ ბანკს და არ აქვს უფლება რომ უარი განაცხადონ ემიტენტის ან მოხმარებლების მიხედვით დისკრიმინაციული უფლება გამოიყენონ და აქ იყო რომ ეროვნული ბანკის უფლება მოსილება დაკონკრეტებული იყო და ეს დაკონკრეტდა და ფინანსური სტაბილურობის ან უსაფრთხოების მიზნებიდან შეუძლიათ უარი თქვან, სხვა შემთხვევაში არ აქვთ უფლება რომ უარი თქვან. ასევე იყო ტერმინი გაზრახ. რამდენი ჭირდებათ დრო კიდე, იმიტომ რომ გარკვეული რედაქციულები არის, მაგალითად გაზრახ გაუფრთხილებლობა შეიცვალა გაზრახვით და მსგავსი ცვლილებები არის შესული. ასევე იყო შენიშნები, ანუ დირექტივა ითვალისწინებს რომ ინფორმაციის მიწოდება მოხდეს მატერიალური ან ელექტრონული ფორმით და ასევე სხვა მყარი ინფორმაციის მატარებლით. ეს სავარაუდოდ არის
გამოწეულ იქიდან რომ უნარშეს გუდულ პირებსაც ქონდეთ ამის საშუალება შესაბამისად ჩვენი ტერმინი რაც აქ გვეწერა იყო სხვა სანდო საშუალებით ეს დაზუსტდა და შეიცვალა ინფორმაციის მყარი მატარებლით ასევე ერთი პრინციპული შენიშვნა იყო რომელიც მე უკვე აღნიშნე და იურიდიული კომიტეტის შენიშვნებშიც იყო რომ დავების განხილვის კომისიის საკითხები მოწესრიგდეს ეროვნული ბანკის საბჭოს დონეზე და ეს გათვალისწინებული არის ერთი შენიშვნა იყო რომ კანონში ეწერა რომ იქნება უფლებამოსილია შექმნას აპარატი და დაიწერა რომ პირდაპირ იქნება აპარატი ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო გასაჩივრებაზე და აქ დაკონკრეტდა თუ სად შეიძლება კომისიის გადაწყვეტილების გასაჩივრება ასევე ჩვენი წარმოდგენილი პროექტით იყო რომ გასაჩივრება შეუძლია მხოლოდ პროვაიდერს და იურიდიული კომიტეტის და ასევე დარგობრივი კომიტეტის შენიშვნაშიც იყო და შესაბამისად ჩვენ ხა ჩავწერეთ რომ გასაჩივრება შეუძლია ორივე მხარეს თუმცა სავარაუდოდ ხوارევლის ხრიდან გასაჩივრებას იშვიათ შემთხვევაში ექნება ადგილი და შეიძლება პროვაიდერმა გააჩეროს, იმიტომ რომ გაასაჩივროს, იმიტომ რომ გასაჩივრების დროს აჩერებს მოქმედებას. თუმცა ჩავწერეთ ჩვენ ორივე მხარე შეუძლია გაასაჩივროს. ასევე ეროვნული ბანკის კანონში იყო რომ ეროვნულ ბანკს აქვს უფლებამოსილება რომ განათავისუფლოს მის მიერ დადგენილი ნორმებიდან და რაც დამატებით ითვალისწინებს დაკონკრეტებას, საჭიროებს დაკონკრეტებას, ეს იყო შენიშვნა და ამ ეტაპზე ეს მუხლი ამოღებული არის, ანუ ჩვენ პროვაიდერებს და ჩვენივე დადგენილი მოთხოვნებით დროებით ვერ გავანთავისუფლებთ თუმცა ამ თემას ჩვენ მომავალში დაუბრუნდებით თუ ამის საჭიროებას კიდევ დავინახავთ. ასევე დაკავშირებული პირის ზე იყო რომ დაზუსტდეს და ეს მუხლიც შეიცვალა და გათვალისწინებული არის. ორგანულ კანონში იყო ცვლილებები რომ უფლებამოსილება ქონდეს ეროვნული ბანკის საბჭოს კომისიის წევრებს ის დანიშნვასთან და მასთან დაკავშირებულ საკითხებზე და ეს გათვალისწინებული არის. ასევე ერთი შენიშვნა იყო რომ თუ ვერ ხდება ჩაბარება დოკუმენტის დღევანდელი ნორმითაც ესე იყო მაგრამ ჩვენც დავით ახმედას შეცვალეთ ანუ ქვეყნდება ეროვნული ბანკის ოფიციალურ ვებგვერდზე ან სხვა საშუალებებით და ეს ან სხვა საშუალებებით არის ამოღებული და არის დაკონკრეტებული რომ არის მხოლოდ ეროვნული ბანკის ვებგვერდზე. შემდეგი შენიშვნა იყო რომ ეროვნული ბანკი ახორციელებს რეგისტრაციას და ასე შემდეგ და იყო სანქციების დაწესების გზით და შემოთავაზება იყო რომ სანქციების დაკისრების გზით და ესეც გათვალისწინებულია. შემდეგი შენიშვნა იყო ჩვენ რედაქციული ცვლილება ქონდა მაგრამ ამან დამატებითი კითხვები გააჩინა და შესაბამისად ეს მუხლი ამოღებული არის ეს ეხება 48-2-ის მეორე პუნქტს და ეს ცვლილება აღარ არის. და ასევე მოუკითხავთ ახებთან დაკავშირებით იყო შენიშვნა რომ დამატებით პროცედურები იყოს გაწერილი და იქიდან გამომდინარე რომ მოუკითხავით ახები ამოღებული არის კანონპროექტიდან შესაბამისად ეს შენიშვნაც გათვალისწინებული არის. შეგვიძლია ვთქვათ რომ კომიტეტთან რაც შენიშვნები იყო ფაქტიურად ყველაფერი არის გათვალისწინებული. თუ რამე რედაქციული არის შეგვიძლია დღის განმავლობაში კიდევ დაუბრუნდეთ. მომთავრეთ, ხო ბატონო არჩილ. ია. მადლობა. კითხები ხო არა გაქვთ მე მომხრება სანდრო გისმენთ. ბატონო ირაკლი, თქვენთან მექნება თხოვნა, აი ვადებზე რო იყოს საუბარი სეპაში არ მიგვიღებენ და შემდეგ და არ გვაქვს ეს მოთხოვნები როგორ არის წარდგენილი, აი როგორ დავადგინო, შეიძლება ვადების შეიძლება კავნი მივიღო და ამოქმედების ვადა გადავწიოთ ეს თანხვედრაში იყოს სეპას მოთხოვნებთან ან არ იყოს.
da ver შევაფასებ ბატონ არჩილის კომენტარს თუ არ მომეწონებს მოთხოვნები და თუ გაქვთ შე გამომგზავნეთ თუ შეიძლება მეილით ეს ერთი და კითხვა ასეთია აი ამ გასაჩივრების ნაწილში ანუ როგორც ახლა გავარკვიეთ თუ უჩივლეს პროვაიდერს რაღაც გასაგრება მიიღო ამ ორგანომ მე გასაჩივრდება საბჭოში ხო ასე და თუ საბჭო რაღაც კიდე მიიღო მე უნდა წავიდე სასამართლოში კარგი ახლა საბჭოს დაკომპლექტებული ორგანოა და დავთვალოთ გავიგეთ რა ისწავს საბჭო მაგრამ სასამართლოში ხო პრობლემა გვაქვს ანუ სასამართლო კონტროლი რომ ბანკზე ფაქტორიად არ არსებობს ანუ ჩანაწერ რაც გვაქვს ორგანო კანონში თუ ბანკი მივიდა სასამართლოში ჯერზე ნუ ბანკი რო თავის უდანაშაულობა უნდა ამტკიცოს ანუ უდანაშაულობის პრეზუმცია რა აქვს ეს კარგი გავიგეთ მაგრამ მე თვითონ სასამართლო ამ დავის ფარგლებში ეყნობა იმ ინფორმაციას და დოკუმენტებს რომელიც თქვენ მიაწვით ანუ ასე გვიწერი ორგანო კანონში უბრალოდ. ხო და რაღაცნაირად უხერხული სიტუაცია რა ადამიანი ასაჩივრებს, შეიძლება ბანკი უდანაშაულო არაფერშვაში არის. თქვენ რაღაც თქვა დაასწორი გაცხლება მიიღოთ, ანუ იმ საბჭომ თუ ორგანოს ვინც ამას აკეთებს და სასამართლოში მოსამართლეს შეიძლება არ ყოფნის კვალიფიკაცია, რომ ამდენ რაღაც დეტალებში გაერკვიოს. და გამოდის რომ მექანიზმი არ გვაქვს, აი დაზღვევის მექანიზმი არ გვაქვს და ხომ არ შევცვალოთ რაღაცნაირად მინიმუმ ამ ნაწილში, რომ სასამართლო კონტროლი არსებობდეს, აი ქმედითი კონტროლი და არა ის რომ უბრალოდ სასამართლოში შეიძლება მივიდე. მადლობა. დიახ, მექანიზმი რომ სრულად ხალხს გადა შეიძლება თქვენ კითხვაზე პასუხი გასცეს. ანუ თუ მოხმარებელი აცხადებს, რომ ოპერაცია იყო არ ავტორიზირებული, მაგრამ პროვაიდერს ამ შემთხვევაში კომერციულ ბანკს აქვს ეჭვი, რომ ქონდა გარკვეულ გაზრახ ან გაუფრთხილებელ ქმედებას, ან თაღლითურ ქმედებას მოხმარებლის მხრიდან და შესაბამისად ეს ოპერაცია არის ავტორიზირებული, ამ შემთხვევაში პროვაიდერს აქვს უფლება, რომ არ ავნაზღაუროს ეს თანხა. და მოხმარებელი მიდის საბჭოში და ასაჩივრებს. ამ შემთხვევაში მოდის პროვაიდერი და საბჭოში არის დაკომპლექტებული ამ საქმის სპეციალისტებით და შესაბამისად იღებენ გადაწყვეტილებას. თუმცა ეს არის დამატებითი რგოლი და არ გამორიცხავს სასამართლოს. დღეს რო არ იყოს ეს საბჭო, მიდიოდნენ პირდაპირ ან ერთი მხარე ან მეორე მხარე მიდიოდნენ პირდაპირ სასამართლოში. ამიტომ ეს სასამართლოშიც ვითვალისწინებთ, რომ შეიძლება ამ ელექტრონული გადახდების სპეციალისტები იმდენი არ იყვნენ და უფრო რთული იყოს იქ პროცესი, ამიტომ დირექტივის შესაბამისად და საერთაშორისო პრაქტიკით არის ეს დავების გადახდის ეფექტიანი მექანიზმი, რომელიც არ გამორიცხავს სასამართლოს, ანუ სასამართლოს ჩვენ ამითი არ ვანაცვლებთ, არ ვაკრინებთ, თუ შესაძლებელია რომ ეს სწრაფად გადაწყდეს მაშინ და ნუ ორივე მხარე ეთანხმება, თუ არ ეთანხმება, მერე უკვე მიდის სასამართლოში. მე გეთანხმებით, მე წინანდელი კიავრა რო ეს ასე იყოს, მე ამბობ რომ უბრალოდ სასამართლო კონტროლი ახლანდელ რედაქციაში ორგანული კანონის ისეთი გვაქვს, რომ ფაქტობრივად არ გვაქვს. და ის ნაწილიც რო შევცვალოთ, ისე რომ ნუ ამოქმედეს, აი ეს არ შეეხება მარტო ამ ნაწილს, ანუ ამ ცვლილებას, ზოგადად სასამართლო კონტროლი. სასამართლოს ნაწილში რომ მაგალითად აპრიორი არ იყოს ეროვნული ბანკის მიერ წარდგენილი დოკუმენტაციები, რომ სასამართლო ვალდებულია უბრალოდ დაეყოს მხოლოდ ეროვნული ბანკის მიერ წარდგენილ დოკუმენტაციას, ანუ კომერციულ ბანკთან სხვა რაღაც რო წარადგინოს საწინააღმდეგო არგუმენტაცია კონკურენტული, სასამართლოს შეიძლება თქვას, რომ არაო რა, ეს მინდა. არა, ეს ბანკი მიდის სასამართლოში და რა ინფორმაციაც ჩათვლის იმას წარადგენს. ძალიან ერთი კითხვა თუ გაქვს რომ მე მინდა გამოვხმაურო დღევანდელ ჩვენს ხდომას 10 საათიდან 2 საათია ამ თემაზე მუშაობ დაჩქარებული ვარიანტით რითი იყო ეს გამპირობებული ხო დაჩქარებული ვერსია და აქ ჩვენ რამდენ კანონში ორგანულ კანონში ფულის გათეთრების ტერორიზმის ასე ვთქვათ კომერციული ბანკების საქმიანობა საგადასახადო და შემდეგ 20-ზე მეტი კანონ შეგვაქვს ცვლილება და რატომ რო ჩვენი მოსახლეობისთვის იყოს ეს კიდევ ერთხელ გასაგები. ანუ ჩვენ სეპა რომელიც არის ერთიანი სივრცე ევროკავშირის მოგვეცა შესაძლებლობა და მოგვცა შესაძლებლობა რომ გავწერიანდეთ იმარო სწორედ ევროინტეგრაციის ანუ ევროინტეგრაციის იმ მიღწევებმა რა ჩვენ გვაქვს ამ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ჩვენ მოგვცა შესაძლებლობა რომ ამაზე უკვე ამბიცია გაგვიშვეს და მე მინდა ევროინტეგრაციის კომიტეტს და ქავტო მაკაბოჭურიშვილს მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ეს იყო 26
aprilie, samatulis, uzdaic saprus, sada chatuala, comitetma, gunduma, sacirotrocue, imdenadari, momci pe buli, da isahiare bebi, maciori, ce nisar tașur, partnerul bidarocue, ce n 600 lebelia, gaute, aiam sairto gadahtis, europul gadahtis, urcis, nazili. Aici ne-am gaum dinari, aris dacicare buli, variantem, teldric, anunepsi, da, aici ne-am gaum dinari, idee vertical, baton arcid rom, ce n-am smosahleba sau usnat. Rădăc etcetera, etcetera, înstiți rom. Țuens mocala cheș, maciorz iurdul pireș, fizicur pireș, mietet, ce s-a zilbau pro martiva troșit, maciorz economiurat, maciorz mocnili pirobebit, dau căușirdes eurocăușiris, aiam sirceș. Aies am astăzi dau căușirebit oricitut. Te dîm aluba. Tiertie. Sandro Spadoni, Sandro Rakhviashvili, კითხვასთან დაკავშირებით, რო არ დარჩეს უპასუხოდ პროცედურებზე ქონდა კითხვა, რატომ ეხლა და რატომ უნდა იყოს ეხლა გაკეთებული. ცეპაში გაწევრიანების კრიტერიუმებთან დაკავშირებით გაკეთებულია კვლევა ევროინტეგრაციის კომიტეტის მიერ და კრიტერიუმები გაწერილია საჯარო დოკუმენტში, შემიძლია მოგაწოდოთ, სადაც არის ძალიან კონკრეტულად ჩამოწერილი ის რეგულაციები და დირექტივები, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს ქვეყანამ იმისათვის, რომ აპლიკაცია გააკეთოს. Რაც შეეხება აპლიკაციის გაკეთებას და რატომ ნოემბერი, სექტემბერი ახლა რომ ვამბობთ, ხო, ვადებთან დაკავშირებით ხდომა თვითონ ამ ორგანიზაციის იმართება ნოემბერში და იმისთვის, რომ მომზადდეს საკითხი, ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ აპლიკაცია სექტემბერში. ეს არის ინფორმაცია, რომელიც წინასწარი კონსულტაციებით არის მოპოვებული და რა თქმა უნდა, ეს არის ხა ქვეყნის გადასაწყვეტი, როდის გააკეთებს აპლიკაციას. ეს გუგუში გავიგეთ, მე სხვა რაღაცაზე, ანუ ჩვენ შეიძლება კავნი მივიღოთ, თქვათ, შემდეგ კვირას, მაგრამ ის ამოქმედება 1 ოქტომბერს თუ 1 იანვარს თუ 1 აპრილს, ეს არის დარღვევა თუ არა? ეს მაინტერესებს, რომ კანონი მივიღეთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გქონდეს კანონი მიღებული. კანონის ამის გარეშე რეალურად კრიტერიუმები ვერ ჩამოქმედებული. Თავარი არის, რომ იყოს კანონი მიღებული, რა თქმა უნდა, ამ განხილვების დაწყების დროისთვის, როდესაც უკვე პროცესი დაიწყება, მერე უკვე ამოქმედებაც იქნება საჭირო, მაგრამ ჯერ ხო ეს ხანგრძლივი პროცესი იქნება. ხო, აი თუ ასე, მაშინ შეიძლება კანონის ამოქმედება გადავდოთ. Debit. Ratom da gadavdot. Tu gadavdebt kidev kriteriumebi shesrulebeba. Chven tu ise gavaketebt ro kriteriumebi ar chagvetvalos shesrulebulat mashin ra gamovida. Ra khotkvit ro migeba saqiro da miwigot. Migeba ekha aravin ar moitqvebs kho tas migebuli kanoni unda ragats azrian vadashi amokmeddes rom bazari da kveqana iqos zad gasatsevriane. Khoda mesmis titon separas qtkhos, zustad ras qtkhos. Aiam vadashi amokmeddes. Am vadăși amok. Criteriumebis șesrulebulia. Da, is kho qvel noiembrisis kho ara mokmedeba. Criteriumebis șesrulebulia zogadat kha ese tu me khasepas bordshi ar vziva ro gitkhrat, magra. Kho da, me mai criteriumi șesrulebulat itvleba, mashin rodesats mokmedebs kanoni, kho? Na, kanoni ver amokmedeba noiembram. Khasagebia, magra chven kanoni adgilze gvekneba. Ხო და მაშინ შეგვიძლია ამოქმედოთ მოგვიანებით. არჩილს უნდა დამატებოთ. თუ არ გინდა გაწევრიანება, არავინ არ გაწევრიანებს. სეპაში უნდა გაწევრიანდეს კომერციული ბანკი, ანუ კომერციული ბანკი უნდა აკმაყოფილებდეს ამ კრიტერიუმებს და იმისათვის რომ კომერციული ბანკი აკმაყოფილებდეს კრიტერიუმებს, კანონი უნდა არსებობდეს. ხო, ჯერ კანონის დონეზე უნდა იყოს და მერე კონკრეტული ბანკის შესაბამისად იმ მომენტში უნდა მოქმედებდეს. გარკვეული მოხლები, რომელიც შეიძლება არ იყოს იმ მომენტში ამოქმედებული, დასაშვები არის, ოღონდ ეს არ უნდა იყოს კრიტიკული, ხო, კრიტიკული თემები და თუ ახლა რაღაცა მუხლები ეხება პროვაიდერს და ეს პროვაიდერი არაპირებს ეპაში გაწევრიანებას, ეს ნორმალურია, მაგრამ ბანკი უნდა აკმაყოფილებდეს, ვინც აპირებს გაწევრიანებას. მე ბატონო, მე ხო არა გვაქვს მე ის ატონარჩი უკვე საკმარისია, მე მგონი. დიახ, ახლა მე მინდა ბატონი ირაკლი ზარქოს გამოვეხმაურო. ასევე ვალდობა გადაუხადო ხალბატონ მაკას, მის კომიტეტს, ასევე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს, ეკონომიკის სამინისტროს და ეროვნული ბანკის თანამშრომლებს, რომლებიც ძალიან აქტიურად მთელი ზაფხულის განმავლობაში მუშაობდნენ იმისათვის, რომ ჩვენ ზაფხულში გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ნოემბერში წარმოადგინოთ აპლიკაცია და ამის მერე, რა ვიცი, დღე-დაღამის განმავლობაში თვითონ ეს კანონების იდენტიფიცირება, შემდგომ უკვე აპლიკაციის შევსება, რომელიც ეს კი არის 1700 გვერდიანი, მაგრამ აპლიკაცია არის სამი ამხელა. საკვაოდ დიდი სამუშაო არის და ამაში არის არსებული
comerțiul bancis, mohoarele, anu are creva mișnoloba, șen romel, banc și gaps, angarișii, isetive, mocnili, strapi, icneba, da, se vede, ahal și ezelul lui Epsat, acens, x-hua, producte vițaris, romel și ceileva, merecuen, vom avea și gauțe uriadet, macioris, chisieri gadahti, sistema și romelit, seț, ametam ze, aroa pirept, magram, sacotelul și aseve, energieba, chisieri gadahti, mecanismi, da, mă mol și ezle beliaro, se pas în chisieri gadahti, sistema și gauțe uriadet. Dar da, mi s-a roes ca un proiect de viare, mișnolovani, se pas tuis, rogurța uniște, mohoare beta, ofle, da, tuisa tuisari, salia mișnolovani, bazdis, gamciurolo, bistuisari, salia mișnolovani, bazarze, saga dahto, spero și concurenții zdisa tuis, aris, salia mișnolovani, da, cu el am sakits, epsa hureba, es canone bida, ki de verhel, didi maldova, cu el a suinț activurati rom, a cioris parlamentis, hridan, am șemușeva și da. Și nici nu e vis ca hilua și ceartul. Gobrevo, sitra, sertat, pardon, arcilu, să mă adlobe pe zgada alt. Am ca un proiect, vis, mirebi, șemdec, pevri, piroba, icnu, ghide, da, m-a trebuit, mi s-a tuis rom, concurenția ga e zartos, mă harabil tău pe pe situația, ghide, s-a tuis rom, martul e da, șemdec, mi-a hedevat emisarul, s-a cartul s-a bancul sectorii. Comerțul să bancă sector zgulisco. Erteti holaze gamartulia, sirce și posavtrota sirce zgulisco. Am tot să zic, nu s-a hulit biscuit. Es pactore, vinom, nu vice, hle, ce am atlilia. Chide damat evit pirobis. Knis, si strafe standa ca și revit, concurentul nero, nu va standa ca și revit, am un harole, suplevis, dat să standa ca și revit. Mi-o da dava că nu s-a chit heavy, kenci scraze. Atunci, dat, ho, mașini ramândin, s-a ertițutit, da? Tidi madlobă, ucațrăvat, ubrăl țamu șau rejim și vărți, ჩვენც da, ცვლილებების bizga toalist cine bit, ești cel sa hace gudli od cuatro, absolut rat har sucert, agnish nu ligan ne bis, taci care bu rejim și mi-a dat se pași gărtie. Da, cuatro, vici, tu înțui, hartu, ala, sa zoga de vas nou tratru, sa ban cu asociație, sa rumă. Tie, madlobă, ucațrăvat, sa cartel sa ban cu asociație, sa rumă genele, Alexandre Zanodze, ori și nișna are sub brau tu și le baru ca oci, că roi, ești sa chitriaris, meuțe muhlis, meuțis practic. Care a practicat Gox, umetesti la Danu, odhmodat hramit procent de meti, a SS, șezguduliar, risro merci merchant, momhmare bels, tauce, sosesa comisio, da, es nebartua, ubralot, argamoițuio, sucu reacția, im tol s-a zrisit, ruarta halistes, am sa comisio, bisi. Da, e seba, merchante bishridan, rad, se tu cad, da, halistes, momhmare bels, ro. Cada i-a dus este un hebi keșat. Este realură problema. Tu ac, iguli sunt mai sa comisii o șezguduaze, iar i s-au barit, dar am istat se baze, albat e suplebar unde șezguduaz banc, simtorum. Cam un aclis ișem trebuie, iar se bobs, macioris. Sahem tipo servise bizgadah distros, rodisec ce este debes sa comisii. Manche gudlim holot sa comisii. Ce mă parbulează ico sau bari? Aseve, șetro... Sa comisio, pazdac leba, pazdat poba. Tia, tia. Pazdac leba, pazdat poba, amă, Arab, anu, ihla da emata, interchange samo gebi șem, șem, dek, ca emata este. Anu, uzgudau subralo de banks, rod, și uzgudos merchants ro esa comisio ar da acesos. Anu molaparekebis saganshi aris ro vegar și uzgudav ro esa comisio ar da acesos, mohmarebots gadasakhtebs. Anu an interchange gvak, rotsa interchange aris, mashin shezguduli ari damadebit sakomisio. Rotsa interchange ara gvak, mashin ar aris shezguduli. Anu es ori rejimi aris. Shesobamisat interchange amovigot, amovighet dabrunda tsina rejimi. Da. Anu, este nebart, este valdebul barcun, da, acam de. Nu, tu ți-ai practicat. Sacă dacă sistemul. Scuze, dacă se net, practica ihoda, șezguduli, canonit argopila. Canonit, ar cu șezguduli, mă lupar că bi sagani, da, ictau tau tau, tubral, nu șezgud, au tu banc, supleba sro. Mă lupar că bi smagram, banc maro șezgud, am iskmedeba, am isupleba arax, tu interchange arare da regulire boli. Tu interchange arare da regulire boli, mașina aus. Șezbamisa, directivist, șezbamisa tari, ce interchange am ovirat, da, directivist. Arsebuli texti, anu ikari uori khom, an ari da regulirebuli interchange, an ar aris da. Es ari versia ro tsar ari da regulirebuli. Da uplebam aks rom da atsesos sakomisio, magram es ari
ბანკს და მერჩანტ შორის მოლაპარაკების საგანი. ბანკმა არ უნდა აუგზავნოს, მოდი ესე ვთქვა რა. ანუ ვალდებულია რომ არ აუგზავნოს. ანუ დიახ თავის ინსტრუმენტებით არ უნდა აუგზავნოს. რომელიც ახლა პრაქტიკა არის ხო, ბევრი შემთხვევა გვაქვს, როცა არის დამატებითი საკომისიო. ინდივიდუალური შემთხვევებია მხოლოდ და მხოლოდ. ანუ ძირითადად საბარათა თე გადახდის დროს ეს არ არის. ასე მეორე საკითხი არის, ანუ ეს საკმაოდ გამომდინარე, დიახ. დირექტივიდან გამომდინარე, მესმის რო არის, თუ არ რეგულირდება შესაძლებელია საკომისიოს დარეგულირება, მაგრამ არა იმის შეზღუდვა, რომ ბანკმა ბანკს არ ქონდეს უფლება, რომ შეუზღუდოს მერჩანტს. მერჩანტს უჩდება უფლება, რომ დააწესოს საკომისიო და ბანკმა ეს უფლება არ უნდა შეუზღუდოს. გასაგები. კარგით. იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ინსტრუმენტები იყოს, რომელიც უფრო ხარჯიანი არის, ხო? ვიდრე სხვა და ამის არჩევანის უფლება. და ამას ვიტყოდო, გაქვთ კიდე ამის ხო? ერთი საკითხი არის კიდევ ცოტა სწრაფად ხო? შეტყობინებასთან მემართებაში, შეტყობინების ვადა განისაზღვრა 60 დღით ადრე შეტყობინება, უბრალოდ აქ შენიშნა ზუსტად ამაზე იყო. ეს არის მუხლის ამის 3 პრიმა პუნქტი, საქართველოს ეროვნული ბანკი უფლებამოსილია საგადახდო სისტემების და საგადახდო მომსახურების ეფექტურობისა და ეფექტიანობის ხელშეწყობის მიზნით სისტემის ოპერატორის მიმართ სამართლებრივი აქტით დაადგინოს მოთხოვნები, აგრეთვე მოითხოვოს საგადახდო სისტემაში დაგეგმილი იმ ცვლილებების შესახებ ინფორმაციის მიღება 60 დღით ადრე. აქ იყო რომ ნებართვა უნდა მოგვეპოვებინა, შენიშნა იყო ზუსტად იმაზე რომ უფრო მოქნილი ყოფილიყო საბანკო სისტემა და ამ შემთხვევაში 60 დღით ვადა წინასწარი ვადა პრინციპში იგივე რეჟიმს განიხილავს, რადგან ამ დადგენის მერე შეგიძლიათ რომ შეზღუდოთ ეს ოპერაციები ეროვნულ ბანკს არის შეგიძლიათ შემოღების მერეც და ჯარიმები გამოიყენოთ აქ თუ არ წარმო ანუ რა ვადას გულისხმობთ 60-ის მაგივრად თუ ამბობთ რომ 40 ან 30 ეს პირდაპირ პროდუქტს ეხება და პროდუქტის ამოქმედებას ეხება ამ რეჟიმში სხვა მიმართულება ამ რეჟიმში სხვა რეგულაციებიც გვაქვს და მითითებები, რომელიც ინდივიდუალურად თანხმდება ეს პროდუქტები თქვენთან და იმ ვადებში ვერო იყოს ეს ეზე განსაზღვრული. რეალურად ამას ვითხოვთ, მეტი არაფერი. ორპირიანი ვადა არის თუ სწორად მახსოვს. კი ბატონო, 30 დღე ანუ ბაზარმა ხო უნდა იცოდეს, ნახოთ და თუ არის ორპირიანი ვადა სხვაგან, ჩავწეროთ თუ არა და 30 დღე, მაგრამ ეს თქვენ ინტერესია რომ შეგვითახოთ რომ მერე ჯარიმ არ გამოიწოს წინასწარ ანუ სხვა რეჟიმები გვიცავს მეთქი მაგას ამბობ ანუ სხვა რეჟიმში ისედაც გვიცავს კი ბატონო ვადას დავილაპარაკოთ და ვადას გადავხედოთ კარგი აი ზუსტად მართალი პატასწორს გეუბნებათ მეგობრებო ბატონო ჩი დავბრძანეთ მე მგონი ყველა საკითხი ამოწურეთ ჩვენ კენჭისყრა ზონა დავაყენოთ ეგ საკითხები დავამთავროთ მობძანეთ მეორე მოსმენის. გნებავთ რამე განსაკუთრებული? დიახ. საქართველოს ბანკი მიხეილ გომართი, უბრალოდ მინდოდა მაინც ყურადღება გამიმახვილებინა ეს ალეკომ რო პირველი პუნქტი აღნიშნა რომ კარგად გვესმოდეს ამ ჩანაწერით რა შეიძლება მოხდეს ხვალ რო ნებისმიერ დავით ბატონო საქართველოს ბანკიდან რო მიხეილ გომართი. რომ უბრალოდ ამ კანონში აი ეს ამ ჩანაწერით შეიძლება აღმოჩნდეს ისე რომ ხვალ ნებისმიერი მოქალაქე რომელიც მივა ან პურის ან საწვავის ან წამლის შესაძენად შეიძლება მოუწიოს დამატებით გადაიხადოს გარკვეული საკომისიო რამაც შეიძლება ძალიან ცუდი შედეგი იქონიოს ზოგადად მოქალაქეებზეც და ერთ მეორეს ხრი ეს ცალსახად რაც თელი ქვეყნის ინტერესებშია რომ გაიზარდოს უნაღდო ანგარიშწორება ბევრი სხვა ასე ვთქვათ მიზეზის გამო ამას შეიძლება საპირისპირო შედეგი გამოიღოს და მინდოდა რომ უბრალოდ კიდევ ერთხელ ხაზი გამესვა რომ ეს არ არის ძალიან მარტივი უბრალოდ ჩანაწერი და ამას შეიძლება საკმაოდ ესეთი ნეგატიური შედეგი იქონიოს საქართველოს ბანკის წარმომადგენლები არიან და გეუბნება რომ გადასახლება ამ თულსაის დამდებას კი ბატონო ეს მნიშვნელოვანი თემა აღონდა არ ვეთახმებით ახლა როგორც არის წარმოადგენელი ზოგადად ინტერჩეინჯის დარეგულირება არის მნიშვნელოვანი ამაზე ყველანი ვთანხმდებით ამაზე გავაგრძელებთ და მსგავსი რაღაცები რო არ მოხდეს და არ მოხდება მაგრამ მომავალში რო არ მოხდეს სხვადასხვა მიმართულებებით ინტერჩეინჯს ჯიუნდა დარეგულირდეს ამაზე ჩვენ გვაქვს წინადადებები ამაზე მუშაობთ გავაგრძელებთ მუშაობას და ეს ამ პრობლემას მოაგვარებს. გვაქვს ორი რეჟიმი, ან რეგულირდება ინტერჩეინჯი, ან არ რეგულირდება. სხვა რეჟიმს დირექტივა არ იცნობს. ამიტომ გვეთანხმებით, რომ დასარეგულებელია ინტერჩეინჯი და საქართველოს ბანკთან ერთად და ბაზრის სხვა მონაწილეებთან ერთად გავაგრძელებთ ამაზე მუშაობას.
მადლობა ბატონო არჩილ. მეგობრებო, დიდი მადლობა ყველას მონაწილეობისთვის. კენჭისხრაზე ვაყენებ საკითხს. შეგვიძლია ხო ნინო კენჭისხრისთვის? Პირველი საკითხი ჩვენ დღეს ეს რიგის განსახილვის 14-ის საწევით დამინდასტუროთ. თუ ერთად უყაროთ ბატონო. ბატონო ერაკლი, თქვენ ხართ ჩვენთან? 14-ის საწევით დამინდასტუროთ. ოლა. იღებულია. მეორე საკითხი ჩვენ დღეს ეს რიგის მიღებულია ასევე და მესამეც საკითხები მიღებულია. მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო ყველას, ვინც მონაწილეობდა ამ პროცესში, ეროვნული ბანკის წარმომადგენლებს, ვიცე-პრეზიდენტებს, ბატონ მესტირიშვილს, ბატონ ლეჟავას. ბევრი საკითხი იყო აქა. ეკონომიკის სამინისტროდან ბატონ ნადარეიშვილს და გურგენიძეს და ჩემ თანამშრომლებს, თეონამ დივანს და რაულ გოქსაძეს, რომლებიც 24 გუშინდელი მთელი დღის და ღამის განმავლობაში მუშაობდნენ, რომ ამ კონდიციამდე მისულიყო ეს საკითხი, რომ ჩვენ კენჭისხრა გავეკეთებინა. მინდა იცოდეთ უბრალოდ, თითქმის ღამის გათენება დაგვჭირდა, რომ ეს კონდიცია მოსულიყო, ამ კონდიციაში მოსულიყო ეს კანონპროექტები, რომ კენჭისხრა პირველი მოსვენ ჩაგვეტარებინა წამყვან კომიტეტს. დიდი მადლობა ყველას და მოემზადებით მეორე მოსვენისათვის. ცნობა დახურულია.